მოგესალმებით. როდესაც 2010 წელს ამერიკაში მყოფმა მოვისმინე მიხეილ სააკაშვილის ინიციატივა ლაზიკის სპორტთან დაკავშირებით, მე ჩვენა რომ სიგიჟეა და საერთოდ ვერ მივხვდი რაზე იყო ლაპარაკი. წლები გავიდა და ვფიქრობ რომ ეს იდეა ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო იუსტიციის სახლებთან, განახლებულ პატრულთან და ბევრ სხვა რეფორმასთან ერთად, რომელიც სააკაშვილმა და მისმა ხელისუფლებამ გაატარა. იდეა, რომელიც საქართველოს ახალ შინაარსს შეძენს, იდეა, რომელიც საქართველოს ახალ ეკონომიკურ შემოსავალს გაუჩენს და გაამდიდრებს ქართულ ხალხს. პირდაპირ რომ ვთქვათ, იდეა, რომლის განხორციელებაც საქართველოში დაძლევს სიღარიბეს. არ იქნება ამდენი ღატაკი პირდაპირი მნიშვნელობით. ეს არის მთავარი და ასევე მთავარია ის, რომ გეოპოლიტიკურად და სტრატეგიულად საქართველო აღმოჩნდება სხვაგან დასავლეთში პირდაპირი მნიშვნელობით და აღარ იქნება სადაო რუსეთის გავლენის სფეროა ეს თუ დასავლეთის. დიახ, ამდენად მნიშვნელოვანია პორტი, ღრმაწყლოვანი პორტი, რომელსაც გინდა ლაზიკა ერქვას, გინდა ანაკლია, გინდა სააკაშვილის იდეა იყოს, გინდა მამუკა ხაზარაძე ახორციელებდეს, ნებისმიერ შემთხვევაში, გინდა სახელმწიფო საკუთრება იყოს, გინდა კერძო. ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის ფანჯარა დასავლეთისკენ და ეს არის ფანჯარა უკეთეს ცხოვრებაში. მე ვფიქრობ ასე. ასე ფიქრობს სააკაშვილი, ასე ფიქრობს ხაზარაძე. მათ ბევრი აქვთ ერთმანეთთან საკამათო, მათ ბევრი რამ არ მოწონთ ერთმანეთის, მაგრამ აერთიანებთ მთავარი. ისინი დასავლური ხედვის პოლიტიკოსები არიან. მათ უნდათ საქართველოში დასავლეთი და არა რუსეთი, მათ უნდათ გინდა კერძო პორტის, გინდა სახელმწიფო პორტის მეშვეობით ქართველმა ხალხმა იცხოვროს უკეთესად და იყოს ნაკლები სიღარიბე. რა უნდა საქართველოს მოქმედ ხელისუფლებას? პასუხი მზად არის და არსებობს. რომან კაკულია თუ შეიძლება. იყო სწორედ რუსეთის ფაქტორის გამო შეფერხებული ეს პროექტი. თქვენ როგორც გუნდის წევრს გააქვთ ამ კითხვაზე პასუხი თუ თქვენც აი რაღაც ზოგადად გაჩაღებულ დისკუსიას პირდაპირ გეუბნებით. მე არ დავსწრები ვარ გუნდში არასოდეს ისეთ საუბარს, სადაც ეს იყო ასე განხილული, მაგრამ ჩემი მოსაზრებაა, რომ ეს საფრთხები არსებობს და ვინც ამ გადაწყვეტილებას იღებდა, ვალდებული იყო ეს საფრთხები გაითვალისწინოს, უნდა შეაფასოს მოსახლეობამ, რატო დაეტაკა მთავრობა მაგალითად მამუკა ხაზარაძეს. მეც მიკვირს ეს, ხო, მამუკა ხაზარაძესნაირი ბევრი ყავდა, არ ყავდა ნამდვილად. და რატომ დაეტაკა? თუ ესეთი შეცდომა იქნა დაშვებული, იმიტომ დაეტაკა, ჩემი აზრით, რომ მან საგარეო პოლიტიკასთან მიმართებაში თუ ვერ გააკეთა სწორი ორიენტირი, სწორიც კი არა, შეიძლება მისი ხედვა თუ არ დაეთქვა ეს უკვე მისი პრობლემაა, რა თქმა უნდა. მე გეუბნებით პირდაპირ აი ამ ნარატივში, რომ ბიძინა ივანიშვილი არის თუ არა რუსული პროექტი თუ მისი დამოკიდებულება რუსეთის მიმართ არის ქვეყნის უსაფრთხოებიდან გამომდინარე, მე ვდგავარ იმ ადამიანების მხარეს, რომლებიც ფიქრობენ, რომ ეს არის რუსული საფრთხის თავიდან აცილების პოლიტიკა. ამას ფიქრობს საქართველოს ხელისუფლება. არ უნდა იყოს დასავლური პორტი და არ უნდა იყოს დასავლური ღირებულებების მკაფიოდ გამომხატველი მამუკა ხაზარაძე, არც მიხეილ სააკაშვილი, იმიტომ რომ ეს რუსულ საფრთხეს ზრდის. ეს არის საქართველოს ხელისუფლების პოზიცია. ანგარიშის გაწევა რუსული ინტერესებისთვის და მინიმიზაცია დასავლური წარმომადგენლობის აქ საქართველოში. ქვეყანა, რომელიც დამოუკიდებლობის დღიდან ოცნებობს ნატოს ბაზებზე თავის ტერიტორიაზე, დღეს ვერ აშენებს პორტსაც კი, რომელიც ეკონომიკური პროექტია, მაგრამ თამდევი ეფექტი აქვს დასავლეთთან კავშირის. ვერ აშენებს, იმიტომ რომ ანგარიშს უწევს რუსეთის ინტერესებს და ამას უკვე ღიად აცხადებს და არც მალავს. ეს ჩემი სიტყვები არ იყო, ეს იყო უმრავლესობის წარმომადგენელი რომან კაკულია. მოდით ნახოთ რა სურს დასავლეთს. რა გვითხრა დასავლეთმა პირველად საქართველოს ისტორიაში. გვითხრა ის მამუკა ხაზარაძის საქმესთან დაკავშირებით და პორტის საქმის ჩაგდებასთან, ანაკლიის პორტის ჩაგდებასთან დაკავშირებით. გვითხრა ის, რომ საქართველოს არასწორი საგარეო ორიენტირი აქვს. ეს დასავლეთს და ამერიკის შეერთებულ შტატებს არასდროს დამოუკიდებლობის ისტორიაში საქართველოსთვის არ უთქვამს. იმიტომ რომ არასდროს ვარდიკო ნადიბაიძის თავდაცვის მინისტრობის დროსაც კი საქართველო არ იყო რუსეთის გავლენის სფერო. დღეს საქართველო წარმოადგენს ამას და დასავლეთი უკვე იბრძვის საქართველოზე გავლენის მოსაპოვებლად.
თუ შეიძლება მაიკ პომპეო ამერიკის სახელმწიფო მდივანი ანაკლის სპორტთან დაკავშირებით. Prime Minister and I also had the chance to discuss. საქართველოს პრემიერ-მინისტრს და მე მოგვეცა შესაძლებლობა გვესაუბრა ქვეყნის პარლამენტის პასუხისმგებლობაზე, რაც გულისხმობს აღმასრულებელი ხელისუფლების მიერ კანონის შესაბამისად მუშაობაზე და მოსახლეობისადმი დანაპირების შესრულებაზე ზედამხედველობას. იმედი გამოვთქვი, რომ საქართველო დაასრულებს სპორტის მშენებლობის პროექტს და ამით გაძლიერდება საქართველოს ურთიერთობა თავისუფალ ეკონომიკურ სივრცეებთან და ამავდროულად ქვეყნის პოზიცია დაცული გახდება რუსეთის ან ჩინეთის ეკონომიკური გავლენებისგან. ეს ვითომ მეგობრები საქართველოს ინტერესებს არ იზიარებენ. პირველად საქართველოს ისტორიაში ჩვენ გვეუბნებიან, რომ არასწორი მიმართულებით მივდივართ, რომ მარტო პორტი კი არ არის საქმე, საგარეო ორიენტაციის პრობლემა აქვს ქვეყანას, რომელსაც ეს პრობლემა არ ქონია არც ედუარდ შევარდნაძის დროს და მით უმეტეს შემდეგი დასავლური რეჟიმის დროს. არასდროს ამ ქვეყანას ორიენტაციის პრობლემა არ ქონია. დღეს მას ეს პრობლემა აქვს და ამას ღიად გამოხატავენ უმრავლესობის წევრები. რა ბედი ეწია მაინც სპორტს? დღეს გადაწყდა საბოლოოდ, რომ დიახ, რუსეთის ინტერესები უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე დასავლეთის წარმომადგენლობა აქ საქართველოში და ქართველი ხალხის უკეთესად ცხოვრება. მაია წკიტიშვილი გადაწყვეტილებაზე სპორტთან დაკავშირებით. ვიცე-პრემიერი. თავისი ქმედებებით სამწუხაროდ ამტკიცა, რომ ვერ შეეძლებს ამ პროექტის განხორციელებას და ამდენად მთავრობამ გადაწყვიტა დაიწყოს პროცედურები ანაკლის განვითარების კონსორციუმთან დადებული საინვესტიციო ხელშეკრულების შეწყვეტასთან დაკავშირებით. ბატონი მამუკა ხაზარაძე, ჩვენი სტუმარი, რომელსაც ვესაუბრებით პირველ თემაზე, სპორტთან დაკავშირებით და ასევე მის პროცესთან დაკავშირებით. ყველაფერი ეს უკავშირდება როგორც აღმოჩნდა არა თქვენ პიროვნებას, არასაკუთრებულ სპორტსაც, პირველ რიგში უკავშირდება საქართველოს საგარეო პოლიტიკურ ვექტორს. ეს დღეს რომანკაკულია ღია ეთერში თქვა. რატომ წახვედით დინების საწინააღმდეგოდ, როცა ქართული სახელმწიფოს დინება უკვე რუსეთისკენ არის და თქვენი დინება დასავლეთისკენ აღმოჩნდა, რომ დინების საწინააღმდეგო მიმართულებაა. ვიდრე გამცემდეთ პასუხს, მე ინტერაქტივს დავაანონსებ. როგორ ფიქრობთ? რატომ იბლოკება ანაკლის სპორტის მშენებლობა? ასე პირდაპირ ღია შეკითხვა. რუსეთის მოთხოვნით, ივანიშვილის პირადი ინტერესების გათვალისწინებით, ორივე ზემოაღნიშნული მიზეზით, თუ სპორტის მშენებლობა არ იბლოკება და პროცესები მიმდინარეობს კანონიერად. თქვენ გაქვთ 4 პასუხის შესაძლებლობა და გთხოვთ გადაცემის განმავლობაში გამოგვეხმაუროთ და ჩვენ ბოლოს დავაჯამებთ ინტერაქტივს, წინა გადაცემაში ეს დამოვიწყდა. გისმენთ ბატონო მამუკა. დიგა საღამშვიდობის მივესალმები თქვენ მაყურებელს. პირველ რიგში ობიექტურობისთვის უნდა ითქვას, რომ ეს არც მამუკა ხაზარაძის პროექტია, არც მიხეილ სააკაშვილის, ეს პროექტი დაწყებული 1966 წელს ქართული ხალხის მიერ. იდეაც პირველი, ესე ვთქვათ, პროექტი იმ დროს გაკეთდა, მას შემდეგ გაკეთდა 4 პროექტი, 3 გაკეთდა საბჭოთა კავშირის დროს და სამწუხაროდ ქართულმა ხალხმა ჩვენმა სახელმწიფომ იმ დროს დიდი მცდელობის მიუხედავად ვერ მოახერხა. ბევრი იყო ასეთი პროექტი, ვერ მოახერხა, მაგრამ ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი. მოკლეგზისაც და შემდეგ, მაგრამ ორი ადამიანი ვიცით ჩვენ მამუკა მაგიტოვა საქართველოში, მიშა სააკაშვილი და თქვენ, რომლებიც ლაპარაკობდით ღრმაწყლოვან პორტზე, იქ და ამის მნიშვნელობა. არა, მე მინდა რომ თქვენი ხედვები შეიძლება განსხვავდება, მაგრამ საბოლოო ჯამში მიზნობრივად ერთი და იგივე არა, მიკა ახლა ამას არ ვამბობ რაღაც პოლიტიკური იმის გამო რომ რაღაცა მოპირიქებს. მე ეს ადამიანი ვარ, ყველას უფასებ თუ იმას ამის გაკეთებული და მადლობა რომ ეს იდეა წამოიწია. ჩემთვის მნიშვნელოვანია ზუსტად ის რომ პროდასავლური ხედვის ადამიანები ამას ხედავენ ცალსახად. კი ბატონო, რატომ საჭიროც ქართული სახელმწიფოს. რატომ მოვყევით ამ სიტუაციაში? ალბათ მხოლოდ იმის გამო, როცა მე დავინახე ჩემი ამერიკელი პარტნიორები, რომელიც მე ჩამოყვანილი ყავდა 2013 წლის ბოლოს და მათ დაინახეს იმ დროს, ესე ვთქვათ, ქვეყნის აღმავლობა 2013 წელი იყო, რაღაც დამოუკიდებულება და მათ გამოხატეს სურვილი ჩემთან ერთად განახორციელებათ რაღაცა მსხვილი მნიშვნელობის პროექტი. გამომდინარე იქიდან რომ ჩემ ჯგუფს და ჩვენ ჯგუფს საკმაოდ დიდი გამოცდილება გვაქვს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან ურთიერთობის, ეს გამოცდილება 20 წელიწადზე მეც ითვლის და რამოდენიმე მილიარდი გვაქვს შემოტანილი, ეს ბანკზე არ არის საუბარი, საერთოდ უამრავ სხვადასხვა პროექტში და დღესაც ისინი სხვადასხვა პროექტებში არიან პარტნიორები და ინვესტორები. ჩვენ ჩავთვალეთ, ესე ვთქვათ, შესაძლებლად,
რომ ჩვენი ძალები იყო საკმარისი იმისათვის ამერიკელებთან ერთად რომ ეს პროექტი აგვეწია. შესაბამისად მე თუ მაქვს იმის დრო რომ რაღაცა ქრონოლოგია მოყვე ძალიან მნიშვნელოვანი. როგორ დაიწყო ყველაფერი, როგორ გამოცხადდა ტენდერი, როგორ მოიგეთ ეს ტენდერი და რა პრობლემები იყო? მე ვიცი რომ პრობლემები იყო აქ. 2014 წელს მე ეს დაიწყო ბანკეტზე, როცა ჩვენ დავპატიჟეთ მთავრობის წარმომადგენლები, იმდროინდელი მთავრობის წარმომადგენლები, ჰარვარდის ჯგუფი იყო ჩვენთან ჩამოსული, 80 ჩემი ჯგუფელი. იყო პრემიერი მაშინ იყო პრემიერი ღარიბაშვილი და ჩვენ ესე თქვათ guest speakers რო ეძახიან, ანუ საღამოს სპიკერად დაპატიჟებული ყავდა იმდროინდელი ეკონომიკის მინისტრი ბატონი გიორგი კვირიკაშვილი, რომელმაც ქვეყნის ეკონომიკაზე მიმოხილვა გააკეთა და შემდგომ ერთი მაგიდის გარშემო ვისყედით, სადაც ჩემმა პარტნიორმა კურტ კონტიმ თქვა, რომ რაღაცა გვინდა გავაკეთოთ და ბატონო მინისტრო რას გვირჩევ და გიორგი მიქვეს უფრაზე თქვა, რომ აი აეროპორტის ახალი ის არის გასაკეთებელი რანვეი, ასე თქვა დასაფრენი ბილიკი, გვირაბი სვანეთისკენ, უამრავი პროექტი თქვა, ვინ გიორგი ამბობს? კვირიკაშვილი. და მათ შორის მან თქვა, რომ არის ესეთი გაჩერებული პროექტი, ანაკლის პროექტი, რომელიც არის ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ამის მერე, ესე თქვა, ამ იდეის მერე არა მარტო ანაკლიაზე, სხვა პროექტებზეც დავიწყეთ მუშაობა. მათ შორის ერთი პროექტი იყო ამერიკული ჰოსპიტალი საქართველოში, რომელიც ასევე მიყვანილია ბოლომდე. ბევრი პროექტი, რომელიც სამწუხაროდ ბოლო წელიწადნახევრის გამო გაუჩერდა ჩვენ ჯგუფს განახორციელოს, ამაზე აღარ ასე თქვა, გავჩერდები და ანდა ვიტყვი ერთ ფაქტს, რომ გაჩერებულია ბევრი რამე გაჩერებულია ხელისუფლების მაგალითად ერთ-ერთი აუქციონი, რომელიც ერთ-ერთმა ჩვენმა კომპანიამ იყიდა ციხის ძირში, სადაც ინგლისელებს 9 ჰექტარი მიწა და ეს მიწის ყიდვა აღმოჩნდა ყველაზე მაღალ ფასიანი, უბრალოდ ამ ხას უსმევ რომ ესე თქვა ძალიან კომპეტენტურ, ესე თქვა კონკურენტულ მასში. ჩვენ ერთლარად ნაკიდი მიწების. ხო, აქ ლაპარაკია საკმაოდ გამოაცხადა კიდევაც იმ დროს ეკონომიკის სამინისტრომ რომ ყველაზე მაღალ ფასად გაიყიდა ეს მიწა. ჩვენ ინგლისელებს გავაკეთებინეთ საკმაოდ სერიოზული პროექტი, რომელშიც ოპერატორი იქნება ალბათ სვის ჰოტელის ჯგუფი, რომელსაც სასტუმრო შენებლობაზე. არა მარტო სასტუმრო, საკმაოდ დიდი კომპლექსია საუბარი. რამოდენიმე თვეა შეტანილია ეს პროექტი აჭარის ესე ვთქვათ იმაში და არანაირი პასუხი. მიწა იყიდეთ და პროექტს არ ამტკიცებენ. პროექტი ამტკიცებენ კი არა, საერთოდ პასუხიც არ გაუციათ, არანაირ წერილზე არ პასუხობენ. ეს ესეთი ქართული პოლიტიკის სინამდვილეა. მოდი ასე ვთქვათ. გავიგეთ ხდება რომ ჩვენს მიმართ არის დევნა არის პირდაპირ პოლიტიკური დევნა, ამის შესახებ მე ბევრჯერ ვთქვი, მაგრამ ეხლა ამაზე არ მინდა საუბარი, მე მინდა ვისაუბრო იმ პროექტზე, რომელიც ამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. ეს არის ანაკლის პროექტი და კითხვაზე თუ როგორ დაიწყო, ჩვენ ინიცირება გავუკეთეთ, რომ ჩვენ მზათავად რა ეს პროექტი, ეს ამ პროექტს შევეჭიდოთ. ეს მარტივად არ მოხდა, იმდროინდელმა, ესე ვთქვათ, ეკონომიკის სამინისტრომ გამოაცხადა ტენდერი, სადაც არჩია იაპონური კომპანია, რომელსაც გადაუხადა საკმაოდ სერიოზული ფული, რომელმაც ჩაატარა ეგრეთ წოდებული due diligence და დაადასტურა მრავალჯერ დადასტურებული ჯერ კიდევ კომუნისტების დროს, რომ ერთადერთი ადგილი, სადაც ქართველებს შეგვიძლია ავაშენოთ ხმაწყლოვანი პორტი, არის ანაკლია და ამას დაუდო თავისი ეკონომიკური დასაბუთება და ასე შემდეგ. და გადაწყდა რომ მოკლედ გამოდის აუქციონი. ამის მერე გამოვიდა საერთაშორისო ტენდერზე ეს ყველაფერი 12 კომპანია იღებდა მონაწილეობას, მულტინაციონალური კომპანია იღებდა მონაწილეობას, მათ შორის ვიღებდით ჩვენ. კი ბატონო. თქვენ ვინ იყავით? ჩვენ ეს იყო კონსორციუმი, ქართულ-ამერიკული კონსორციუმი. რომელიც ეხლაც არის, რომელსაც ეხლაც აქვს 40% კომპანიის. როგორ იყვნენ ამერიკელები წარმოდგენილი? ამერიკელები იყვნენ წარმოდგენილი თავისი კომპანიით, რომელიც არის 110 წლის კომპანია, რომ კონტი ჯგუფია, ესეთი კომპანია, რომელიც საკმაოდ დიდი კომპანია, ხანუ არ მარტო ეს ამერიკულ-ქართული კონსორციუმია. კი, თავიდან იყო ამერიკულ-ქართული კონსორციუმი. დღეს ახლა ამ კონსორციუმში შედიან ჰოლანდიელები, კიდე ერთი ამერიკული კომპანია, ბულგარული კომპანია, უზბეკური წარმოშობის საერთაშორისო კომპანია და ასე შემდეგ. ანუ ეს გაიზარდა ეს გეოგრაფია. რა თქმა უნდა, ესე იწყებოდა ჩვეულებრივი ამბავი. შესაბამისად, ჩვენ თავრობას უკვე ბოლო ეტაპზე რო გავედით, ბოლოს დარჩა ორი კომპანია, დარჩა ჩინური კომპანია და დარჩა ჩვენი კონსორციუმი. ჩინური კომპანიაზე თქვა ამერიკის წარმომადგენელმა, რომ ჩინური კომპანია არ შეიძლება გამზიდავ იყოს იქ-სადაც ამერიკის ეროვნული ინტერესები. პირდაპირ ასე ითქვა. კი, ესე ითქვა ზუსტად, ეს იყო ჩინური სახელმწიფო კომპანია, რომელიც ეგრეთ წოდებულ ფინალში გავიდა. თქვენ ორი კომპანია გავიდა. რატომ მოვიგეთ ჩვენ? არ დაუმალავ რომ ამერიკელების საკმაოდ სერიოზული ხარდაჭერა ჰქონდა ჩვენ იმ პერიოდში. მაგრამ
მოვიგეთ, იმიტომ რომ მოცემულობა თავიდან ესეთი იყო, რომ არა, იყო ცდილობები, რომ ჩინურ კომპანიას გაემარჯვა? იცით რა, იმდენ ხანს გაიწელა გადაწყვეტილების მიღება, გადაწყვეტილების მიღება იმდენ ხანს გაიწელა, რომ ესე ვთქვათ, გაუჭირდათ საბოლოო ჯამში ჩვენ სასარგებლოდ. უკვე იმ თავითვე იყო პრობლემა თქვენ სასარგებლოდ გადაწყვეტილების გამოტანის. თუმცა მე მაინც ვფიქრობ, კვირიკაშვილი იყო პრემიერი მაშინ? კვირიკაშვილი არ იყო პრემიერი, იყო ღარიბაშვილი პრემიერი, კვირიკაშვილი იყო ეკონომიკის მინისტრი? როგორც კი დაინიშნა კვირიკაშვილი პრემიერად, იმ დროს გადაწყდა. ანუ შეიძლება ითქვას, რომ კვირიკაშვილი ლობირებდა ამ ინტერესს ამერიკულ-ქართულ კონსორციუმს, მაგრამ მიუხედავად მასაც არ არის, მინდა ობიექტური ვიყო. ჩემი აზრით ნორმალურია ეს არა, მასაც არ არის, მე მინდა რომ დასავლური ინტერესების ლობირება ჩინური საპირისპიროდ. ეს მასე გამოკვეთილად არ იყო, კონცენტრაცია იყო, რომ პროექტი გამოსულიყო. ჩვენ რომ დავინახეთ, რომ სახელმწიფო ჯერ კიდევ, ასე ვთქვათ, პრემიერი ღარიბაშვილის დროს უჭირდა ამ გადაწყვეტილების, ესე ვთქვათ, მიღება, ჩვენ შევთავაზეთ ჩინურ კომპანიას კონსორციუმში შემოერთება. ჩვენ თქვით, რომ აი თქვენ სახართ ჩვენ ოფიციალური წერილი გავაგზავნეთ. ამერიკელები თანახმა იყვნენ. ამერიკელებს მოველაპარაკეთ და უთხრეთ, ეს უნდა იყოს არა ვიღაც ან ამერიკელების ან ჩინელების, ეს უნდა იყოს ჩინურ, ქართულ, ამერიკული კორპორაცია და მულტინაციონალური. მე კიდე დავიმატოთ, ესე ვთქვათ, ვიღაცები, მთავარია რომ ბევრი დროშა იყოს საქართველოში, ბევრი ფინალის ბედი. ბევრი სახელმწიფოს დროშა იყოს წარმოდგენილი. ჩვენ მივწერეთ ოფიციალური წერილი ამ შეთავაზებით, ეს წერილი გავაგზავნეთ ეკონომიკის სამინისტროს საშუალებით. მე შევხვდი რამოდენიმეჯერ იმ დროს ჩინეთის ელჩს, მაგრამ პასუხი ვერ მივიღეთ. ამ დროს იცვლება მთავრობა, ხელმძღვანელობა, იცვლება პრემიერი და ვიღებთ ჩვენ, ესე ვთქვათ, გამარჯვებულის სტატუსს. რატო ვიღებთ ამ გამარჯვებულის სტატუსს? არა იმის გამო, რომ ესე ვთქვათ, მარტო ამერიკული თემა გადაწყდა იქ. პირველი, იმიტომ რომ ჩინელებისგან პასუხი არ ქონდა იმ შემოთავაზებაზე, რომ მოდი გავერთიანდეთ, ეს ერთი. მეორე, ჩვენ შევცვალეთ მთლიანად მიდგომა პორტის მშენებლობის. სახელმწიფოს პირველადი შეთავაზება იყო, ესე ვთქვათ, ტენდერის პირობებში, რომ ისინი იძლეოდნენ 1000 ჰექტარ მიწას აღნაგობის უფლებით, ანუ თქვენ იცით, რომ ეს არის BOT, build operate transfer, ანუ ააშენე, გაუკეთე ოპერირება და მერე გადაეცი უკან. ანუ 50 წლის მერე უკვე 100 მილიონი ტონის პორტი უბრუნდება სახელმწიფოს უბრუნდება. თქვენ ოპერირებთ რაღაცა პერიოდ 50 წლის განმავლობაში. ინვესტიცია უნდა მოიზიდონ, ამას მთლიანობაში 2 მილიარდი. ანუ სახელმწიფოს მხრიდან ძალიან კაი, ესე ვთქვათ, სათავისო პირობები. რატო დაიწყო პრობლემა? ჯერ ვიტყვი, რა იყო ჩვენი გამარჯვების შარის მოდება საიდან დაიწყო? ჩვენი გამარჯვების მიზეზი რა იყო, რომ იმეს არ დარჩეს შტაბეშტილება. ჩვენ დაუკავშირდა რომ კვირიკაშვილის გამო. ხო, იმიტომ რომ ხშირად, ესე ვთქვათ, მუსირებდა ეს თემა, თუმცა მინდა დაგარწმუნოთ, რომ ესე გონია, თუმცა დაგარწმუნოთ, რომ ის პრობლემები, ერთ-ერთი პრობლემა ისაც იყო, რომ იმდენად რთული პირობები ჩადეს, ის 8 პუნქტი, ესე ვთქვათ, რომელიც მე ბანკებმა შეცვლა მოითხოვეს, ეს ჯერ კიდევ იმ დროს იყო ჩადებული. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ეს 1000 ჰექტარი ამერიკელებთან ერთად მოვიწვიეთ საკმაოდ დიდი კომპანია, მეორე მსოფლიოში საინჟინრო კომპანია, რომელმაც ეს პროექტი შეიცვალა, თქვა, რომ თქვენ 1000 ჰექტარი არ გჭირდებათ, 100 მილიონიან პორტს თქვენ ჩაატარებთ 450 ჰექტარში, შესაბამისად დაუზოგავთ სახელმწიფოს მიწას, საკმაოდ დიდ მიწას და ამ მიწაზე თქვენ იფიქრეთ ანაკლია ქალაქის მშენებლობა, რომელიც იქნება თავისუფალი ეკონომიკური ზონა და ასე შემდეგ. ეხლა პატარა თქვენვე გინდოდათ ამ ურბანული განვითარების აღება. ჩვენ დაგვიждდეს ჭკუაში და დავიწყეთ მუშაობა და პრაქტიკულად ორი პროექტი დავიწყეთ ერთდროულად და ეხლა უბრალოდ მინდა გითხრათ ეხლავე რომ რა დონეზეა, თუნდაც აი ეს ნაწილი ანაკლია ხო გააჩერეს, მაგრამ ეს ნაწილი იმ დონეზეა, რომ ჩვენ ყავს იაპონელი ინვესტორები, რომელმაც მსგავსი ქალაქები ააშენეს კამბოჯაში და ტაილანდში, მე თვითონ გახდით ამ თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში, სადაც 10 წელიწადში შექმნეს ერთ ადგილას 25000 სამუშაო ადგილი და მეორე ადგილას დაახლოებით 70000 სამუშაო ადგილი. ნუ ფანტასტიკის სფეროა რა ჩაატარეს იაპონელებმა. ესენი ჩვენთან ერთად მუშაობენ, დაკონტრაქტებული ყავს და უფრო მეც გეტყვით, რომ დღეს იაპონიის მთავრობამ გრანტი გამოყო და ამ ქალაქის გენგეგმა, რომელიც ჩვენ დავასრულეთ ინგლისელებთან ერთად, უკვე იაპონელები ერთ-ერთი უზარმაზარი დიდი კომპანია, საინჟინრო ნიპონ კოენი, რომელიც დააკონტრაქტა იაპონიის მთავრობამ, ამთავრებს უკვე იაპონური კომპანიებისთვის ბიზნეს გეგმას და ქალაქის დაგეგმარებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის, იმიტომ რომ პორტი არის პორტი, კარიბჭე, მაგრამ უკან ჩვენ მზად აქვს ქალაქის შენებლობა თავისი უკვე ოპერატორები ჩიგრით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იაპონური ოპერატორები.
საერთოდ დასავლეთში ესეთი ტიპის ერთი ქალაქი ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს შემდგომი განვითარებისთვის ზოგადად. ეხლა მე აღარ ვლაპარაკობ იმ ბენეფიტებს, რომელიც ზენგური საზღვრის იქეთ და აქეთ და ასე შემდეგ. გაიმარჯვეთ ფინალში. მერე განვითარება რატო არის ეგეთი? ამის მერე ხდება ის ცნობილი, ესე ვთქვათ, ჩვენ ვალვითარებთ ამას, საკმაოდ ესე ვთქვათ 2017 წლიდან ვიწყებთ, მე ახლა უცოდ ძირითად წლები ჩამოწერე, სანამ გადაცემა დაიწყებოდა. ჩვენ დავიწყეთ პროექტის განვითარება, შესაბამისად დაახლოებით 20 მილიონი დოლარის ინვესტიცია გაკეთდა წინა მოსაზრებელ სამუშაოებში და ეს როგორ გაკეთდა დაახლოებით იყო დეპოზიტი სახელმწიფოს ანგარიშზე და ყველა ესეთი პირობა იყო, ყველა გაკეთებული საქმე გეოლოგია იქნებოდა ეს თუ პროექტი, ბარდებოდა სახელმწიფოს და გინ თავისუფლებდნენ ესე ვთქვათ ამ თანხას, რომ გარანტირებდა. ეს ყველაფერი გავიარეთ დროში და ვადაში და ეს ცნობილი შეხვედრა ჩემი და ბიძინა ივანიშვილის 2017 წლის ნოემბერში, როცა თქვა რომ ამერიკელებს რა უნდათ ესე ვთქვათ პორტში. აქვე მე მინდა გითხრათ რომ იმ დროს უკვე ჩვენ ნახეთ ეს ესე როგორ გითხრათ ამერიკელებს რა უნდათ პორტში? ხო ეს ხო მინდა გავიმეორო ის წუხდა ამ ყველაფერზე ბალანს გეოპოლიტიკური ბალანსი იყო ალბათ ჩინური კომპანია უნდა ყოფილიყო ამის ყველაფრის ასე ვთქვათ პატრონიო არა მარტო ჩინური არამედ სახელმწიფო კი ახსენა უნდა ყოფილიყო სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ჩინური კომპანია არა უბრალოდ კერძო ჩინური კომპანია იმიტომ რომ თქვა რომ ჩინეთის სახელმწიფო საკუთრებაში იმიტომ რომ სახელმწიფო უნდა შემოსულიყო და ასე ეს პომპეოს განცხადების მერე ხდება? ეს პომპეოს განცხადებამდე ხდება. ეს არის 2017 წლის ნოემბერი. პომპეოს განცხადების შემდეგ რა იცვლება? არა, პომპეოს განცხადებამდე მე მინდა გითხრათ იმ მნიშვნელოვანი რომ ბიძინა ივანიშვილის მართვის სტილი რუსულ სიტყვას ვიხმარ, ემყარება არა რაიმე კანონს ან რაღაცას, ეხმარება პაპანიატიამ არის ესეთი გამოთქმა გაგებით ქართულად აი გაგებით და ეს საუბარი რო თქვა რომ 2017 წლის ნოემბერში რო თქვა რომ ანაკლი იქნებ გადავდოთ და მე მოუბრუნდეთ ამას და მე დავინახე რომ ჩვენ სახელმწიფო არა გვაქვს მაშინ რომ ერთად შეუძლია რომ აი ესე ხელაღებით ყოველგვარი მინისტრების და თათბირების და რა შეიძლება რაღაცა შეიცვალოს სახელმწიფომ და ხელმძღვანელი ახლა მართველი პარტიის და უბრალოდ რაღაცა შეკრიბოს ყველა. აი ეს უბრალოდ აი მე და შენ რო საუბრობთ ახლა რო თქვა რომ გადავიფიქრე რა. არ გადავიფიქრე რაღაცამ აი ზუსტად მე და თქვენ რო საუბრობთ ახლა ისე უთხრა რომ რა ის ანაკლია საკეთებ. ალბათ მე ახლა სიმართლე გითხრა მაშინ ეს სიღრმისეულად არ მიფიქრე მაგრამ შოკის მონგრელი იყო თვითონ ეს დამოკიდებულება მისი პარტნიორების და მისი თანაპარტიელების მიმართ. ყველაფერს თავი დავანებოთ. ეხლა რუსული პროექტია ივანიშვილი არა ეხლა მე დარწმუნებული ვარ რომ იგი ასრულებს დავალებას რუსეთის. რა თქმა უნდა მას დარწმუნებული ვარ ასევე რომ მას არავინ არ გამოატანდა იმ მილიარდებს რუსეთიდან ვალდებულებების გარეშე არის საკმაოდ შიშა რა ადამიანი სამწუხაროდ ჩემს საწუხაროდ მე არ მინდა პირველ რაღაცებს შევეხო სულ ვცდილობ რომ ავერიდო მაგრამ უკვე სახელმწიფო იმდენად სახელმწიფოებრივ თემებს ეხება ეს ყველაფერი რომ არ შეიძლება რომ ეს ამ თემებზეც არ ვისაუბროთ იმიტომ რომ ჩვენ დღევანდელი გადაწყვეტილებით და ბოლო მათი ქმედებებით ხელიდან უშევთ უზარმაზარ შესაძლებლობას ქვეყანა დავსვათ სერიოზულ მოთამაშედ რეგიონში. ეს არის დანაშაული, პირდაპირ პასუხისმგებლად ლაპარაკობ. მე მაინც ვერიდებოდი, თუ დააკვირდებოდით ჩემ გამოსვლებს, რომ აი მე არ მეგონა რომ ამ წერტილამდე მაინც მიიყვანდნენ ამას, იმიტომ რომ ეს არ არის მამუკა ხაზარაძის ბიზნესი. რატომღაც ეხა დღეს ესე რამოდენიმე პოლიტიკოსმა რო ყავთ ეხა უცოდ რომ გამოყრიან ხოლმე და რაღაც მესეჯ ბოქსით რო ლაპარაკობენ. ეს არის ჩვენი ქართველი ხალხის მომავალი. ეს არის ამას მოუტანდა ეს ქართულ ხალხს ძალიან მოკლედ. ძალიან მოკლედ. ციფრებში არის შემდეგი. კი არა, ის კონსორციუმი მიიღებდა შემოსავალს. გასაგებია ამისთვის არსებობენ კონსორციუმები და ყველა წამოწყება ამისთვის არის შემოსავალი მიიღოს. რა რჩება ამით ქვეყანას, ანუ რას იღებდა ქვეყანა? მოკლედ რო ვთქვა და რა გადაწყვეტილება მიიღო დღეს საქართველოს მთავრობამ ამ ფონზე? დღეს საქართველოში, საქართველოს პორტებში ვერ შემოდის შავ ზღვაზე მოცურავე გემები 75%. სად შედის სამაგიეროდ? შედის ნოვოროსიისკში, სტამბულში, კონსტანცაში, უკრაინის პორტებში ჩვენთან ვერ შემოდის. ეხლა ვისაც ცოტა მაინც არითმეტიკა ისმის ხდება, ეს რას ნიშნავს? რა მოხდებოდა? მოხდებოდა ის, რომ თუ ჩვენ შემოვიდოდა 100% ამ გემების, შემოვიდოდა გემები ისეთი სიმძლავრებით, დღეს შემოდის 1400 კონტეინერიანი ერთეულით აღინიშნება და ახლობით მარტივად ენაზე რო ვთქვათ, 1400 კონტეინერი გემი, ამაზე მეტი ვერ შემოვა. ანაკლიაში შემოვა 10000 კონტეინერიანი გემი. ეს არის უკვე ეკონომიკური
გარღვევა, იმიტომ რომ ეს ქმნის ეკონომიკურ ცენტრს. რა ხელშემოსავალი მოაქვს ჩვენ ჯიბეებზე როგორ ისახება? ესე იგი, პირველი, აქ ლაპარაკია ღარიბი ქართველი რატომ იქნება უფრო დიდარი? პორტი არის ისეთი რამ, რომელიც სამუშაოს ადგილებს ქმნის, უზარმაზარ სამუშაო ადგილებს ქმნის რა. კი ბატონო. ამის რამდენი დასაქმდებოდა და მე გეუბნებით რომ პირველ 10 წელიწადში პორტსა და თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში ჩვენ ვსაუბრობთ დაახლოებით 30000 ადამიანებს. 30000 ოჯახზე. 20 რა თქმა უნდა. ეს ლაპარაკია ძალიან მაღალ ანაზღაურებად და ეს არ არის რაღაცა ძალიან ღრმად შესწავლილი ციფრები და პირველ გავიდე სამუშაო ადგილები და ოჯახები მარტო საბიუჯეტო შემოსავალი. პირველი მარტო პორტი იქნებოდა კონკურენტ უნარიანი. დღეს ფოთის პორტი არის 10 ყველაზე ძვირად ღირებულ პორტებს შორის მსოფლიოში. ფოთის პორტს რა პრობლემა შეექმნებოდა? ფოთის პორტი დღეს არის ასევე მიზეზი. 365 დღის განმავლობაში ფოთის პორტი 100 დღე არის დაკეტილი. ამინდის გამო და პლუს ამას იღებს ყველაზე პატარა ღრმაწლოვანი არ არის და შესაბამისად იღებს. თუ რა დაემართებოდა ფოთის პორტს? კარგი კითხვაა. თუ შევხედავთ ბოლო 3 წლის ტენდენციას, თუ როგორ ვითარდება საქართველოში კონტეინერული ზრდა, ეს არის 35%-იანი ზრდა. ეს ნიშნავს იმას, რომ პრაქტიკულად დღეს უკვე პარალიზებულია ფოთის პორტი და მომავალ წელს ჩვენ ვიქნებით ბოლომდე ჩიხი, იმიტომ რომ ტვირთი თუ ვერ მიდის თავის დროზე თან 100 დღე თუ დაკეტილია. ნიველირება ხდება ფოთის პორტის თავისთავად, ხო? არა, აქ თემა არის რომ საქართველოს ხდება ჰაბი. ტვირთი გადანაწილდება და იმდენი ეფებოდა ავტომატურად რა თქმა უნდა. აი ფოთის პორტში ინტერესების არიცით? აქვს მაერსკის IPN ტერმინალი. ვანუს ხარტიშვილს და ბიძინაევანიშვილს ასევე. ხო, ნუ მაგით ვფიქრობ რომ მაკედანაც შეიძლება. ესაც არის ბუნებრივია, მაგ თავაზობდა ბიძინა, რომ შევეშვათ ანაკლიას და იქნებ ფოთში რაღაცა, ასე ვთქვათ, გამოვაკეთოთ. როგორ უნდა გავაკეთოთ? არა, ღრმაწლოვანი არა, რაღაცა გაკვირით თქვა, რაღაცა. მოკლედ, ფოთის უფლებას გვაძლევდნენ რუსები, როგორც გავიგე და არ გვაძლევდნენ ღრმაწლოვანი პორტი. იმიტომ რომ ფოთში ვერას ვერ იქნება სრულფასოვანი ღრმაწლოვანი პორტი. და ვერანაირი ეფექტი გასაგებია ეს არის ფოთის შედარება ანაკლიასთან არის უბრალოდ სპეკულაცია. ფოთი არის რამდენიმე ოლიგარქიული დაჯგუფების ჯიბის შემოსავლის წყარო. ეს არ არის სერიოზული წყარო ქართული ეკონომიკისთვის, ეს ყველამ ვიცით და ძირითადად ემსახურება ნავთობებს და იმ კონტეინერებს, რომლიდანაც პირდაპირ კეთდება ფული. პრაკაჩკა ხდება, მოდი ასე ვთქვათ, პირდაპირ. ფოთის პორტი არ არის სერიოზული მოცემულობა, ეს არის ფულის კეთების ადგილი. ანაკლიასთან მას ვერ შევადარებთ. ამიტომ ფოთის პორტის ნიველირება ხდებოდა და იქაური ინტერესი ბიძინაევანიშვილის მათ შორის პირდაპირ ვიცით რომ არის შესაძლოა ყოფილიყო მიზეზი. რუსეთის მოთხოვნა შესაძლოა ყოფილიყო მიზეზი, ეხლა ვსაუბრობთ ჩვენ რა თქვენ მტკიცებული, ანუ ნათქვამიცა აქ ივანიშვილს და თქვენი პირადი ფაქტორი, ანუ ძალიან იზრდება მამუკა ხაზარაძე, ხო, ხდება ქართული ეკონომიკის ორი მნიშვნელოვანესი, ასე ვთქვათ, ბერკეტის, მოდი ეკონომიკურად დიდი მოცემულობის ტიპი, მოდი ასე ვთქვათ, პირდაპირ, ერთი არის TBC ბანკი, რომელიც ეკონომიკურად დიდი მოცემულობაა და მეორე ხდება ქვეყნის უმსხვილესი პორტი, რომელიც პლუს ყველაფერს გეოპოლიტიკურ ლანდშაფტსაც ცვლის. და მოდი ასე ვთქვათ, ამერიკული ხაზი იკვეთება ძალიან სერიოზულად თქვენზე გამავალი მაგისტრალური ხაზი. ეს ფაქტორები ბიძინა ივანიშვილისთვის საკმარისი აღმოჩნდა, რომ ქვეყნისთვის უნიშნელოვანესი რამ მოესპო. მე ესე გავიგე, ეხლა რასაც ყვებით თქვენ მამუკა. სწორად გავიგე თუ არა? კი, მე მგონი ამაში არის ჭეშმარიტება, იმიტომ რომ მას აქვს ნათქვამი ერთ-ერთი საუბრისას, ეს მას რო გონია რომ ხა მისი საშუალებით ჩვენ ყველას გვისმენენ რა, თქვენ იცით რომ კანონიერად თუ არა კანონიერად ეს სამწუხაროდ ეს დამკვიდრებული პრაქტიკაა, მაგრამ არიან ადამიანები, რომლითაც გამოაქვთ ინფორმაცია მასთან ესაც ხდება. შესაბამისად, მას აქვს ნათქვამი რომ ეს არის ჯერ კიდევ 2018-ში, როცა კვირიკაშვილი მოხსნა, რომ აქ იქმნება რაღაცა პოლიტიკური ცენტრი, ფინანსური რაღაც გაძლიერება, მე მინდა მთელი პასუხისმგებლობით თქვა, რომ არანაირი მსგავსი პოლიტიკაში 2018 წელს მოსვლა საერთოდ არ ფიქრობდი. და არც გეგმაში მქონდა არასდროს. ის რო ფიქრობდეს რომ ადამიანი რომელიც სერიოზული კაპიტალის დაგროვებელია, არა, როგორ ჩათვალა თვითონ იგივეა გაკეთებული და ცხადია რომ ყველგან იგივეს კითხულობს, მამუკა, ბუნებრივია. ხო, ანუ ისიც მოაყოლა რომ ბექგრაუნდიც ნახა რომ თქვენ ქველმოქმედების ბექგრაუნდიც გაქვთ, რაღაცა მოგმული ყავთ წერლები თუ ასე შემდეგ საბას პრემია, ანუ სოციალიზაციაც გაქვთ გარდა იმისა რომ სახართ რა ქვია ბიზნესმენი, რაც ბიზნესმენებისთვის ჩვეულებრივი ამბავი არ არის. ხო, ბიზნესმენი დიდი ხანია. მე მგონია რომ ხართ, მაგრამ ამ შოლობა აქ, ნუ ახლა პოლიტიკოსი ხართ ამ წუთში და ალბათ ეს უფრო ჭირდება თქვენს და ქვეყანასაც, მაგრამ მისთვის ეს საკმარისი მოცემულობა აღმოჩნდა, რომ
ჩაეთვალა, რომ თქვენ ემზადებით მის შესასრულებლად. ამას გარდა ჩათვალა თუ არა, რომ კვირიკაშვილი არის თქვენი მოკავშირე ამ საქმეში, როგორ ფიქრობთ? იმიტომ რომ კვირიკაშვილი იყო ბევრი რამე შეიძლება თქვა, მე არ მომწონდა ის როგორც პრემიერი, ძალიან უარყოფითად ვარ განწყობილი, მაგრამ ერთადერთი რამე შემიძლია კაფიოთ თქვა, რომ ის იყო პროდასავლური ორიენტაციის პრემიერი, ერთადერთი ქართველი 2012 და მე მგონი ქართული ოცნების პრობლემები მას მერე დაიწყო, როდესაც გიორგი კვირიკაშვილი გაუშვეს თანამდებობიდან. ქართული ოცნება ეგ არის, რომ კვირიკაშვილი პროამერიკელობის გამო უნდა გაეშვა. ცხადია, იმიტომ რომ სხვა მიმართულება აქვს. ეხლა თქვენ მე მითხარით კვირიკაშვილის და თქვენი კონექშენი, ასე ვთქვათ, არანაირი პოლიტიკური კავშირი ჩვენ არც ქონია, არც საუბარი ქონია არასდროს, ამას მთელი პასუხისმგებლობით ვამბობ უკვე მე რამდენად და რომ მქონდეს არ დავმალავდი ამას, დასამალი არ არის, ეხლა ეს გამოჩნდებოდა კიდევაც. ნორმალურიც არის, ამ ხელა პროექტს რო ახორციელებს, ქვეყნის პრემიერ-მინისტრთან კომუნიკაცია ქონდა. მაგრამ კომუნიკაციას ეს არ გაცდენია და თვითონ ის ხელშეკრულება, რომელიც მე შეაცვლილი გახდა ბანკების მოთხოვნიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ძალიან პროსახელმწიფო ინტერესები იყო იმ ხელშეკრულებაში ჩადებული, ეს ბანკებმა მოითხოვეს იმ 8 პუნქტის შეცვლა, თქვენ იცით რომ ერთი წელი მაღაზი მიდიოდა, იმას ეს 8 პუნქტი. უბრალოდ იმიტომ რომ ჩავარდნილი ხო, ვერ ეპასუხა. უბრალოდ მე მგონი აი მეტი დოზირება მოუვიდა იმ დროინდელ პრემიერს და ეკონომიკის მინისტრო, ესე ვთქვათ, ვიმეს რამე არ დაებრალებინა შეიძლება ეთქვათ, რომ იცი რაღაცა ხო არ გაუკეთეს და ასე შემდეგ. ეს მაინც აბრალებენ კვირიკაშვილს, არ ფიქრობთ, რომ მის მიმართ რამე შეიძლება წამოიწყოს ივანიშვილმა? მე გამორიცხავ, პირდაპირ მთელი პასუხისმგებლობით ლაპარაკობ, რას წამოიწყოს, არა, წამოწყება როგორ არ შეუძლია ჩვენს წინაშე ისეთი რაღაცა წამოიწყო, მაგრამ თუ ანაკლიაზეა საუბარი, ისევე როგორც ჩვენ შემთხვევაში, ესე ვთქვათ, არაფერი არ არსებობს და თიდან გამოწვეულ რაღაცას გვედავებიან. აი, რას გედავებიან ხა, რა გითხრეს, რატო გააუქმეს კონსორციუმის უფლება, ააშენოს და ოპერირება გაუკეთოს? მოდი ესე ვთქვათ, რომ ეს დავალება დღეს ეს დავალება გახარიას ხელით გაფორმდა. გახარია იყო ერთ-ერთი ესე ვთქვათ რიგითი ამ სიაში. ეს დავალება უნდა შეესრულებინა ბახტაძეს, გიორგი კვირიკაშვილის გაშვების მერე. გაიხსენეთ ქრონოლოგია. გიორგი კვირიკაშვილი წავიდა ამერიკაში, მას ჰქონდა ყველაზე მაღალი შეხვედრა პრეზიდენტ ტრამპთან, მერე ვიცე-პრეზიდენტმა მიიწვია სახლში ვახშამზე, ვიცე-პრეზიდენტის თბილისში ვიზიტის დროს მოვაწერეთ ჩვენ ამერიკულ ოპერატორ კომპანიასთან SSA Marinთან ხელი, ვიცე-პრეზიდენტის პენსის სიტყვაში იყო ნახსენები, როცა საქართველოში მას სიტყვა თქვა ანაკლიის მნიშვნელობის შესახებ. აი ესეთ ადამიანებს ხვდება გიორგი კვირიკაშვილი, ჩამოდის და ორ კვირაში დაახლოებით ორ კვირაში მას ხსნიან რაღაცა UNICEF-ის, იმიტომაც. ხო. იმიტომაც. ამის მერე რა ხდება რა? არა, ამის მერე ხდება ის, რომ რუსული ინტერესები უნდა ამის მერე შე모დის ბახტაძე, რომელსაც კითხვას უსვამს ბიძინა ივანიშვილი, რომ შენ შეგიძლია რომ მიხედო ხაზარაძეს. აი ეს იყო ზუსტად ესეთი კითხვა დაუსვა პატარა შეხვედრაზე და მან თქვა რომ მე მივხედავ ხაზარაძეს და რას ნიშნავს მივხედოთ ხაზარაძეს? ანუ მას ვიღაცა ჭირდებოდა უკვე გადაწყვეტილება ქონდა რომ ჩვენ ადამიანი ჭირდებოდა რომელიც რაღაცას ესე თქვა ჩვენ რაღაცა პრობლემა შეგვიქმნიდა გაგვაჩერებდა ანაკლიას გაშელება ესეთი დავალება პირდაპირ ანაკლია გააჩერება თავის თავზე ბახტაძე ბახტაძე მაიღო პირველი რაც გააკეთა რომ ფულის მონიტორინგის სამსახური შემოუშვა TBC ბანკში და დაიწყეს ბოლო 11 წლის რომელიც პრემიერის კონდებარეობაში რა თქმა უნდა ბოლო 11-12 წლის შემოწმება დაიწყო ანტისაბანკო 11-12 წლის შემოწმება საერთოდ დაიწყო ანტისაბანკო რიტორიკა თუ გახსოვს 6 წელი არის საერთოდ ხალხდასმულობის ვადა სადაც ყველაფერი საგაცხადო უხდება 12 წლის კვლევა საერთოდ არც გამიგია რომ ვინმე რამეზე ჩაეტარებია 12 წლის წინ რა შორბოდით ეს ძალიან საინტერესო ისტორია რომ იკლებს და რა აღმოგიჩინეს 12 წლის მივალ მაქამდე გარდა ამისა დაიწყო ანტისაბანკო რიტორიკა დაიწყო შემოიტანეს ის რეგულაციები რომელიც ახლა უნდა შეიცვალოს ისევ თავიდან იმიტომ რომ გააჩერა ამ რეგულაციებმა ასე ვთქვათ ეკონომიკა ეს ცალკე თემაა მაგრამ მან ეს დავალება ბოლომდე ვერ მიიყვანა და რატო? იმიტომ რომ ერთი წლის თავზე იგი მიემგზავრება ამერიკაში და აი ჩვენ რაც მოვისმინეთ სახელმწიფო მდივნის ძალიან კაცრი მესეჯი ხვდება და განცხადება ანაკლისთან დაკავშირებით. ეხლა რაც მოვისმინეთ. აი ამ პერიოდში ჩვენ უკვე ორი ინვესტორი გვყავს გამზადებული მოწერილი გვაქვს განზრახულებათა ოფისზე ხელი, როგორ მთავრდება ბოლო 50 მილიონი დოლარის ინვესტირება ანაკლიაში. 400 მილიონი მოზიდულია, დამთავრებულია ყველა თქვენ მზად ხართ რომ შეასრულოთ ვალდებულება. მარტივად რა ვთქვათ. რა თქმა უნდა. ანუ რასაც ამბობენ ფული ვერ მოიზიდეს ეს ტყუილია. ეს ტყუილია. თელი პასუხისმგებლობით. სად უნდა ედაოს თქვენ არბიტრაჟში შეგიძლიათ? უცხოეთში, ჟენევაში კი. აპირებთ? კი, რა თქმა უნდა.
ამ პერიოდში ერთ-ერთი ინვესტორი ამერიკული მათ შორის ძალიან დიდი ფონდი, რომელთანაც ძალიან ფანტასტიკური, ესე ვთქვათ, ურთიერთობა ჰქონდა და გვაქვს, რომელიც 2018 წლის დეკემბერში მზად იყო უკვე და მოგველაპარაკა. გარდა ამისა, ორი ბანკი შემიძლია დასახელება ეს იყო FMO და DG, რომელთანაც ესე ორივე სახელმწიფო ბანკებია, რომელიც ასევე მზად იყო ეს 50 მილიონი ჩაედო. მე მიძახებენ დეკემბერში სასამართლოში და აი იმ სასამართლოში მე ვეუბნები რომ ფულის გაათრებასთან დაკავშირებით და მე ვეუბნები რომ ძალიან გთხოვთ რახანაც მოწმითა ვარ დაბარებული 19 იანვარს მე ხელს ვაწერ და ვამთავრებ ანაკლის პროექტის ფინანსირებას და უბრალოდ სადმე პროკურორებს ვთხოვ და მოსამართლე მეუბნება რომ აუცილებლად ეს რა თქმა უნდა კონფიდენციალურია თქვენი დაკითხვა 2008 წლის რაღაცა ტრანზაქციაზე რო გავიგე რა სისულელეზე ვიყავი დაბარებული 9 იანვარს ანუ 1 წლის წინ ზუსტად 1 წლის წინ პროკურატურა იწყებს ბრიფინგების სერიას 9 იანვარს პროკურატურა იწყებს კრიფიცაიდულო საქმეზე ანუ კონფიდენციალურ საქმეზე გამოქვეყნებას მამუკა ხაზარაძის ტრანზაქციების 12 წლის წინანდელი ტრანზაქციების იმიტომ რომ ასე ვთქვათ მამუკა სწორია თუ არა ჩემი აზრის განვითარება მოდი ასე ვთქვათ თქვენ დეკემბრის ბოლოს ახალი პრემიერი რომელმაც უნდა დაგსაჯოთ სინამდვილეში ბახტაძე მიდის ამერიკაში და ეუბნებიან რომ ვერ დასჯი და ეს ყოფილი უნდა მოხდეს თქვენ მზად ხართ ამ ყველაფრის განსახორციელებლად და ერთადერთი გზაა კაი ნიუანსი მინდა გითხრა კი ბატონო ესე იგი ამ პერიოდში როცა ერთი ბრიფინგი ჩატარდა მეორე ბრიფინგი მე გამოდივარ პარლამენტში კომიტეტის ხდომას ვითხოვდა პირველი არ ჩაატარა ესე ვთქვათ გაკულიამ რაღაც მიეზის გამო მე ერთი კვირის მერე მე ლევანმა ხომ მოგიწევდა თქვენ მე გახსოვთ ეს ყველაფერი ჩვენ ვიღებთ ესე ვთქვათ გზავნილს ჩვენი ამერიკელი ინვესტორისგან და რომელიც გვეუბნება რომ თქვენმა მთავრობამ ჩვენ გაგვაჩერა ანაკლის პროექტის მიმართებაში. გაჩერების ფორმა არის უბრალოდ საუბარი რომ მამუკა ხაზარაძის ხო იცით რა ჩვენ პრობლემები ხო ეს შეიძლება იყოს მიზეზი ამის მერე რა ხდება? ამის მერე ხდება სახელმწიფო მდივნის პომპეოს განცხადება უპრეცედენტო და მეორე დილას იგივე ამერიკული კომპანია გვირეკავს და გვეუბნება რომ ბახტაძეს გვერდზე ვარ, ეხლა დავამთავრეთ საუბარი და მოგცეს მწვანე შუქი. მისცეს მწვანე შუქი. მისცეს შუქი. უნდა გაკეთდეს, სხვა გზა არ არის. სხვა გზა არ არის. ვიწყებ დოკუმენტაციის განახლებას და ესე იგი დოკუმენტაციის განახლებას ვიწყებთ, ეს არის მაისის ბოლოა დაახლოებით. ამ დროს ხდება ორი რამ. ამ დროს ხდება გავრილოვის ღამე 24 ივნის გაბრალებენ რომ თქვენ აფინანსებთ. კი ბატონო, სრული 24-ში ჩვენ თავიდან გვირჩევენ ლონდონში 105 ინსტიტუციონალური ინვესტორი. ეს თქვენი საქმე დაწყებულია და ყველაფერი დაწყებულია, მაგრამ დაბრიფინგებული ხართ და ასე შემდეგ. კი ბატონო, ჩვენ მოვიწვიეთ სასამართლო ექსპერტიზა ლონდონიდან, რომელმაც შეამოწმა ბოლო 12 წელი გაუკეთა ამის შესახებ, ესე ვთქვათ, ანგარიში ჩვენ აქციონერებს, რომელიც არის 103 მთელი მსოფლიოდან და ლაპარაკია უზარმაზარ სახელებზე, 24 ყოველწლიურად შეგვაქვს არჩევნები, ხონდა არჩევნები, 24-ში 98% აგვირჩიეს. და მოხდა კაზუსი, იმიტომ რომ აქ მთელი სახელმწიფო გებრძვის, პოლიტიკოსებიდან დაწყებული, პროკურატორი დამთავრებული რაღაცა 2008 წლის ფულის გაათრებაზე, ამ დროს იგივე ძიმებრალია ძა. ხო, ძიმებრალია, იგივე ინსტიტუტის აქციონერები შემოწმების საფუძველზე გვირჩევენ თავიდან. კი ბატონო. აი ამ არჩევის შემდეგ დაახლოებით ერთ კვირაში იწყება უკვე ბრალის წაყენება ჩვენს. და სასამართლო პროცესები გიორგი არევაძესთან. მაგრამ გრძელდება მოლაპარაკება გიორგი იმ ინვესტორთან, რომელმაც მაისში დაგვირეკა. რომელთანაც უნდა დაგვეხურა აგვისტოს ბოლოს ხელშეკრულება. ამ დროს იცვლება ბახტაძე, შემოდის გახარია. ეხლა აღარ არის ბახტაძე გარდამავალი ფორმა იყო. ხო, აღარ ლაპარაკობ კიბერშეტევაზე, რომელიც გამოუძიებელია, იმ წერილზე, რომელიც გამოგზავნილი აქვს და დღესაც გამოუძიებელია და ამაზე აღარ ვსაუბრობ. გახარიას წერილზე თქვენ დაკავშირებით. და ველოდებ აუცილებლად მაგას ბოლომდე მივიყვანთ, აუცილებლად მივიყვანთ, იმიტომ რომ ვერ გაექცევა. გახარია რუსეთში იქნება ამ დროს. ვიპოვით, სადაც იქნება. მე იმის თქმა მინდა რომ გრძელდება ეს შეტევა და ისევ გვიკავშირდებიან ამერიკელები და გვეუბნებიან რომ ისევ გაგვაჩერეს. უკვე ახალმა პრემიერმა. ამის გარდა, უკვე გახარია. რა ტექსტით? აი გვეუბნებიან რომ და ეს რაღაცა გთხოვეს რომ აი ეს კულისებში რო არ იყოს, იმიტომ რომ ყველას მობეზდა ეს კულისებში ეგრეთ წოდებული დალაგებები, გაგიჟდნენ ჩვენი ინვესტორები და იქნებ მოგცესო თქვენმა მთავრობამ თხოვეთ ოფიციალურად თხოვეთ რომ მოგცესო ფურცელი სადაც მთავრობა მოაწერს ხელს და იტყვის რომ ესა და ეს კომპანია
არის მისაღები საქართველოს ამერიკელებს რატო არაო ბევრი მიზეზი ეტყოდა რომ იცი რა ფულის გაერთრების თემა შეიძლება უთრო პოლიტიკურად ასე თქვა ჩვენი მოწინააღმდეგეები არიან რუსეთის გამო არ აშენებენ პორტს თან ეშინიათ ამერიკის და მიზეზად იპოვეს ხაზარაძე ჯაფარიძის ფულის გაფეთქებული არის ეს ხალხი პორტს ვერ გააკეთებს ეს არის დაახლოებით იგივე სცენარი დაახლოებით იგივე სცენარი ეს იგივე სცენარია რაც პროპორციულ არჩევნებზე მოხდა ანუ ყველა მთელი საზოგადოება და მთელი ამორჩა გვინდა პროპორციულ არჩევნებზე ვით უცბად ორი რაღაც მაჟორიტარი ადამიანი ამბობს ჩააგდო ამ ხელა პროექტი დაახლოებით ის იგივე სცენარია გვინდა იძახოდნენ რომ გვინდა ანაკლია მაგრამ აი ხაზარაძეს ფულია გადატრაკული მითხარით ეხლა ის გამო ჩააგდეს მე მგონი მათ დღევანდელი გადაწყვეტილება ამიხსენით და მე სასამართლო პროცესზე გადავიდეთ მე მგონი მიზანს მიაღწიეს იმიტომ რომ ანაკლია გვინდა ეს არის ერთი მხრივ მათი რიტორიკა მაგრამ ანაკლია დავაში და გაჩერებული აწყობთ მათ რომ არ დაბრალდეს იმიტომ რომ პირდაპირ შარშან 54% ინვესტიცია და დავარნილი იყო ვინ ჩადებს აი ესეთი დავის პირობებში როცა ბოლო 50 მილიონი პანამელი ინვესტორი როგორც ყველამ ხო ბოლო 50 მილიონია დარჩენილი როცა აგერ ინვესტორები არიან ხვალვე ჩამოვლენ ისე 91% ამბობს რომ რუსეთის ინტერესიც არის და ბიძინა ივანიშვილის პირადიცო მე მგონი ძალიან სწორი 90% ფიქრობს ეგრევე სწორი რეაქცია ივანიშვილს თვითონ უნდადეს ანაკლიის სპორტი და ისე გააკეთოს როგორც უნდა ივანიშვილმა თქვა რამაც გამაკვირვა ერთხელ დიდ შეკრებაზე და ამ შეკრებას ბევრი ადამიანი ესწრებოდა თქვა რომ ბედნიერი მე პირდაპირ გეტყვით რომ მე როცა დავიწყე მე მის ფონდს შევთავაზე მონაწილეობა საპა ესე თქვა თანა ინვესტირების ფონდს შევთავაზე ინვესტირება და დაახლოებით ერთ კვირაში დამებრუნდნენ და თქვენს ეს ჩვენთვის არ არის საინტერესო. ანუ მე ჩემი ბიზნესურ მოვალეობა რო ესე თქვა გასაგები რაღაცა ფონდი არსებობს ფულის წყაროა და შესთავაზება. ხო, რა თქმა უნდა. თან გაგიმარტივებდათ საქმეს ბუნებრივ სწორი გადაწყვეტილება. შესაბამისად მან ერთ-ერთი შეხვდა ეს თქვა რომ ბედნიერი ვარ რომ ამ პროექტში არ მაქვს მონაწილეობა მიღებულიო რა. და მე თქვენ თუ ნახეთ მისი ინტერვიუები, ალბათ ნახეთ სულ რამოდენიმე ესეთი ინტერვიუ ქონდა, იქაც თქვა რომ ამ პროექტს არ აქვს ეკონომიკური საფუძველი. და შეიძლება ამ პროექტმა თვით ესე თქვათ ამონაგები ნახოს 40 წლის მერე. ეხლა ნახეთ ამას ამბობს ადამიანი. რატო აინტერესებს მას საერთოდ ვინ არის მიკითხება? აი ნახეთ, მაგრამ მისი აზრი ასე ხო უსმენენ ბანკები. ეხლა წარმოგიდგენიათ აგერ 400 მილიონზე ხელი გვაქვს მოწერილი. 75 მილიონი ინვესტირებულია. ბოლო 50 მილიონი დარჩა. 75 მილიონი დახარჯული რა თქმა უნდა, კი, ინვესტირებული 75 მილიონი. ეს არ უნდა დაგიბრუნოთ სახელმწიფო. რა გადაწყვიტა დღეს სახელმწიფო? სახელმწიფო დღეს გაწყვიტა ხელშეკრულება, რომლის უფლებაც არ ქონდა დღეს კონსორციუმს. 75 მილიონის ვალი აიღო, ესე ვთქვათ. არაფერის ვალი არ აუღია. აბა ის დაუბრუნებლად წარდგა. რა თქმა უნდა, ესე თვლიან, რომ ეს 75 უკვე მათექს. აი რა თქვეს? არაფერი თქვეს, რომ პირიქით შოვა კიდე პირგასამტეხლო გადასახდელი იქეთ. არ ვიცი, ზოგი წელს 10 მილიონს, ზოგი რაღაცას, ამას გაარკვევს ჟენევის სასამართლო. ეს შეიძლება უკვე ითქვას, რომ საბოლოოდ რუსული განაჩენი გამოუტანეს ანაკლიის სპორტს ქართულმა მთავრობამ თავის, მოკლედ მათი ხელი და მკვდარია ანაკლიის სპორტი. ეს პროექტი ვერ განხორციელდება, გამორიცხული მომენტია, მათ არ უნდათ ამ პროექტის განხორციელება, ეს მისმა თანაგუნდმა დღეს ძალიან თქვენ რა პასუხს გასცემთ ინტერაქტივს? ეს არის ბიძინა ივანიშვილის პიროვნული პლუს უფრო მეტი რუსეთის რასაც მაყურებელი ამბობს 91%. აბსოლუტურად ეთანხმები. და უფრო მეც გეტყვი ნიკა რა, ამ ადამიანს ჩვენი გამოჩენით რაღაცა შიშები დაემართა პოლიტიკური რა, ეხლა იმიტომ კი არ ვლაპარაკობ რა, უბრალოდ მან დაინახა ის მზარდი ელექტორატი, რომელიც ჩვენ მოყვება და ის უამრავი ადამიანი, რომელიც წევრიანდება ჩვენ პარტიაში. საშიშია ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც სოციალური კაპიტალი აქვს და წარმოადგენს რაღაცა საზოგადოებაში. ეს ვიცით ყველამ. ეხლა იცი რა არის, მოდი ვნახოთ ეხლა სასამართლოში რა ხდება. განრიგი მაჩვენეთ თუ შეიძლება სასამართლოს ხდომების, რომელიც თქვენმა იურისტებმა გამოაქვეყნა. აი შეხედეთ. როგორ ინიშნება სასამართლოს ხდომები მოსამართლის მიერ. ну პრაქტიკულად იქ თვეში იქ ცხოვრობთ ნამდვილად. მეც იქ ჩამასახლა და უთხრა მე ვმუშაობ და როგორ გავი მუშაობ. ჩვენ ოფისი გავხსენეთ დღეს იქ სახელდახელო ყოველდილას ეს. მე მოხდილი მაქვს ფაქტიურად ერთი ვადა მაინც სასამართლოში სიარულით ან დაკითხვებზე. რას აპირებთ? ეს კაც დაჭერას გიპირებთ ფაქტია.
ვაპირებთ იმას ზუსტად რაც ახლა ვაკეთებთ. ჩვენ ამ ბრძოლას არ შევეშვებით, იმიტომ რომ ეს გაცდა ყველაფერს გაცდა და ეს გადაწყვეტილება მე შინაგანად დიდი ხნის წინათ მივიღე, რომ არც მამუკაზია საუბარი, არც ბიზნესია. აქ საუბარია ჩვენ ქვეყანაზე და ჩვენ სახელმწიფოებრიობაზე. ან ჩვენ შევდგებით სახელმწიფოდ, ან მე მგონი ბოლო შანსი გვაქვს რა. ანაკლის სპორტი ლაკმუსის ქაღალდია მაგას. ტესტი იყო, რომელზეც დამტკიცდა რომ ეს პრომოშული მთავრობაა. ანაკლის პროექტი არის ჩვენი ქვეყნის გარდამტეხი, აბსოლუტურად სხვა სიტუაციაში გადამყვანი პროექტი და ეს არ არის მარტო ეკონომიკური პროექტი რა. რაც ქართულმა უცნებმა ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით გააკეთა, ნახეთ ყველაზე მთავარი ლეიტმოტივი მათ რა აქვს, რომ სტაბილურობა, სიტყვა სტაბილურობა და თითქოს ამ სტაბილურობის ქვემოთ საუბარია, რომ სტაბილურობა რუსეთთან მიმართებაში, იმასთან მიმართებაში წყნარად ვიყოთ, ჩუმად ვიყოთ. სტაბილურობა ჩემი გაგებით არის წინსიარული, ანუ იმედი. როცა ამდენი პროექტი ჩერდება, რა თქმა უნდა, ანუ რაღაცა უნდა ხდებოდეს ქვეყანაში. რატო უნდა აი ეს როგორი პრორუსული პოლიტიკაა უკაცრავად, რომ პორტი არ აშენდეს, იმიტომ რომ რუსეთს არ უნდა. ეს აღარ არის უკვე სტაბილურობისკენ მიმართული, ეს არის იმედი, არა მარტო აღიარება საკუთარი ქვეყნის. არა, ნიკა, არა მარტო მაგის. მით უმეტეს, როცა პომპეო გეუბნება, რომ უნდა აშენდეს, ეს ჩვენი ეროვნული ინტერესია და თქვენი ქვეყნის სწორი მიმართულება იქნება თუ აშენდებაო. ეს ღიათ არის ეს ნათქვამი. არა მარტო მაგი, აქ ლაპარაკია რომ ჩვენ მოგვახვიონ რომ ჩვენ არაფერს გაკეთება არ შეგვიძლია რა. ჩვენ უნარო ხალხი ვართ და გამოსავალსაც არა, იმიტომ რომ ეს კაცი ყავს. არა, ეს კაცი რო ყავს უნაროები ვართ, ხო, იმიტომ რომ მე ვამბობ რომ ძალიან მწარეთ მოვტყუდი, აღიარებ რომ ძალიან მწარეთ მოვტყუდი, ამ არჩევნებზე ბევრჯერ ვტყუდები და მე მგონი დადგა დრო რომ რაღაცა ხდება ეს მთავარი აღიარებაა. ამიტომ ნიშნავანი არის რომ ამ ადამიანმა გამოსავალით შესთავაზა ქართულ ხალხს და უთხრა რომ 35 ევროთ გაგიშვებთ. ეს ის აქ არაფერი არა, აქ არაფერი არ გამოგივათ რა. ლუზერების ქვეყანა. ამ დროს ამ ხელა პროექტს აჩერებ, რომელიც 10.000-ობით სამუშაო ადგილს ქმნის. ეხლა მომისურვეთ, ვისი პროექტია ეს რა, სულ კითხვა ისმება, რომ დღეს ახლა შეცვალეს რაღაც მიმართულება, რომ ხაზარაძის პროექტი. თვითონ ამას მთავრობა ამბობს, ეს არის უსინდისო ტყუილი. ეს არის საჯარო და კერძო ერთობლივი პროექტი, სადაც სახელმწიფოს აქვს უზარმაზარი მონაწილეობა და ჩვენც როგორც კერძო კონსორციუმს და უამრავ ქვეყანას, რომელსაც აი 75 მილიონის ინვესტირება გააკეთა. როცა ესეთი რაღაცა ხდება ომის დროსაც კი, როცა რაღაცა მნიშვნელოვანი, რაღაცა ისტორიულ ძეგლს ეხება, რაღაცა ფრონტი შეიძლება გაჩერდეს და აუარო რაღაცას გვერდზე და აქ ედიომო რა. როცა ამხელა რაღაცა ხდება, თუ რაღაცა ცოტა სახელმწიფოებრიობის განცდა გაქვს, მარტო ბიძინა ივანიშვილი ხო არ არის ამ ქვეყანაში, ხო? ხო არის? არა, მე მგონი მარტო ბიძინა ივანიშვილია. ადამიანები ხო არიან უმრავლესობა პარლამენტში, ვიღაცას ხონდა თქვა, ვითომეტეს. ხო მოსმენთ რომან კაკული, აი ზოგჯერ რო განსხვავებულ აზრს ამბობდა ხოლმე იმან რა თქვა. იმან რა თქვა, თქვენ ვერ გაითვალეს თქვენი პროდასავლურობა, ჩათვალა რომ იყო თქვენი პრობლემა. და ამის გამო ეს რო პროდასავლური რო იყო, იმიტომ როგორ შეიძლება და პორტი ეშენებიო, კაცმა ღია ეთერში ეს თქვა, ეს მოვისმინეთ. ანუ სერიოზული გააკეთა კომენტარი, მაგრამ ხო თქვა? გასაგები, ანუ სერიოზული პრობლემის წინაშე ვდგავართ ჩვენ, თქვენი ომი რა არის? ჩვენი ფრონტი ახლა ჩვენი ფრონტი არის თუ ესეთ ჩვენ აღარ წარმოვადგენთ კონსორციუმს, იცი დიდი ხანია ოფიციალურად. კონსორციუმი წავა აუცილებლად ჩვენ საკმაოდ სერიოზული გუნდი ყავს იურისტების, უცხოელი იურისტების, რომელთაც უკვე საკმაოდ დიდი მოცულობის მასალა აქვთ ძალიან ბევრ ადამიანზე დაგროვებული სახელმწიფოს მოღვაწეების, პოლიტიკოსების, იმ ხალხის მიერ, ვინც ამ ორკესტრირებულ შეტევაში იყო და მონაწილეობას იღებდა. ამ თემამ ჩასის იქნება ხაზი რომ პოლიტიკური დევნის ფორმა, ყველაფერი აბსოლუტურად და ამის გარჩევა იქნება ჩვენ კონტრაქტში გვიწერია ჟენევაში და არა მარტო ჟენევაში, იმიტომ რომ რადგანაც ჩვენ სხვადასხვა ქვეყნის ინვესტორები ყავს, ყველა იმ ქვეყანაში დაიწყება. რა თქმა უნდა, ყველა იმ ქვეყანაში დაიწყება საინვესტიციო დავა. ეს არის კატასტროფა ჩვენი ქვეყნის საინვესტიციო. დავაგებთ რა თქმა უნდა. არა, ჩვენი ქვეყნის იმიჯისთვის დამთავრებული ამბავია. ვინ უნდა შემოვიდეს აქ, როცა ესე ექცევი ინვესტორს, ხო? არა, ინვესტორი, ხო, გაქვს. გამოსავალი რა არის? ხო, ნიკა იკითხე, შენ გამოსავალი არის ერთადერთი რა. ქართული ოცნება უნდა გაუშვათ. როგორ? არჩევნების გზით. როგორ? არჩევნების გზით უნდა გაუშვათ ქართული არჩევნები, პროპორციული არჩევნები. რანაირი არჩევნებიც არ დადგება, რანაირი არჩევნებიც არ უნდა დადგეს, ჩვენ ქართულ ოცნებას გაუშვებთ. მე ამას გვირდები, აი როგორც აი შეგიძლია ჩვენ დაიმახსოვრე, ჩვენ აქ გვექნება ამ სტუდიაში საუბარი. ჩვენ ლელო ვართ და პლუს ოპოზიციური ძალაც, მაგრამ ჩვენ თვლით რომ ჩვენ ვიქნებით გადამწყვეტი
ჩვენ ესე ვთვლით. ალბათ ყველა ესე თulis, მაგრამ ჩემთვის მნიშვნელოვანია რომ თქვენთვის ჩვენ ნიშნავს ოპოზიციურ ფრონტს. რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ოპოზიციაში ჩვენ ვთვლით რომ ჩვენ ვქნებით კი ბატონო, ეს თქვენი ლეგიტიმური სურვილია და რა ვიცი, ნახოთ როგორ მოხდება რანაირად, შესაძლებელია სავსებით, თუმცა ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი მაინც არის რომ პროდასავლურობა ძალებმა გაიმარჯვონ ჩემთვის. აი ეს დღევანდელი დღე საბოლოო როგორც იტყვიან, არ მობრუნების წერტილია ერთგვარი, ხო? ანუ გავიარეთ ის წერტილი, საიდანაც მობრუნება შეუძლებელია. ეს იყო გარდამტეხი ხაზი, სადაც საქართველოს მთავრობამ ღიად თქვა, რომ მე რუსული ინტერესების გამო ვბლოკავ დასავლური ინვესტიციებით აღჭურვილი, დასავლური ინტერესების მატარებელი ქართველებისთვის ეკონომიკური სერიოზული პოტენციალის მომტანი პორტის მშენებლობას. მარტივად ეს თქვა დღეს საქართველოს მთავრობამ და ყველას მინდა უთხრა მაყურებლებს რომ ნაცვლად იმისა რომ იყოფილიყო პორტი და თქვენ გამდიდრებულიყავით, ეხლა იქ დახარჯული ინვესტიცია თქვენი ჯიბეებიდან იქნება ამოღებული და სადღაც 100 მილიონს ინვესტორები წაიღებენ უკან. რატომ? იმიტომ რომ საქართველოს მთავრობამ მათ ეს ფული მოპარა ჩვეულებრივად და მიითვისა. ეს არის რამდენიმე შრიანი, ასე ვთქვათ, სინთეტიური დანაშაული, აი ძალიან ბევრი დანაშაულებრივი რამ ხდება, მათ შორის მაიაცკიტიშვილის ყველა გამოთქმა ინვესტორთან დაკავშირებით, რასაც თქვენ ყვებით, რომ ინტერესი არ არის ინვესტორის შემოსვლა საქართველოში, საერთოდ კატასტროფაა და თითქოს ეს იყოს მარტო კერძო სექტორის ბრალი. მათ როგორ გონია, კერძო სექტორი ეს სახელმწიფოა უკაცრავად. ეს სახელმწიფო კერძო სექტორია პირველ რიგში ეკონომიკის განვითარება ამ სახელმწიფოში. ეს სახელმწიფო მეგობრებო არ არის მხოლოდ სახელმწიფო, არის კერძო სექტორი. ნიკა ამას ამბობს მთავრობა, რომელმაც წყალის პრობლემა ვერ გადაწყვიტა, ორი კურორტი ვერანაირი პრობლემა ვერ გადაწყვიტა. არა, გეონები აი მე როგორი ელემენტარულ რაღაცაზე ვსაუბრობ, იცი? პრობლემა რომელიც იცოდნენ, რომელშიც ფულია დახარჯული, ტენდერებია გაკეთებული, უნდა ნახო. ესე თქვათ, შედეგად რა მივიღეთ რა. ეს არის მთავრობა, რომელმაც მე-9 დღეს თუ მე-7 დღეს ავიდნენ ბაკურიანში და ნაძვის ხე გინახავთ საახალწლო? კი, არა, ტელევიზორში. ამას კლეპტოკრატია ქვია, მამუკა. როცა წყალს არ გაიყვან ბევრჯერ მოგებული ტენდერით, მინიმალურ რაღაცას არ გააკეთებ, ხო? რაც გევალება. ფული კი არ მოიპარა, იმიტომ რომ რაღაცა ნაკლები შრედა ააგე და ცუდად გააკეთე. საერთოდ არ გააკეთე. ნაძვის ხე კი არ ჩამოიტანე ჯოხი და მილიონი გადაიხადა. ამას ქვია კლეპტოკრატია. ჩემი აზრით ესენი ბოლოს რესტორნებში ჩანგლების მოპარვით დაკავდებიან, იმიტომ რომ ესე მთავრდება კლეპტომანების განვითარება უკაცრავად დაავადებაა და ბოდიშფიხტი ყველასთან, მაგრამ ამ მთავრობას ჩემი აზრით სუპერმარკეტში კევის და რესტორნიდან ჩანგლის გამოტანის ბოლო უჩანს. ჩემთვის მნიშვნელოვანია რომ ის რაც თქვენ თქვით, ის დაპირება რომელიც თქვენ თქვით ახდეს. მე პირდაპირ გეუბნებით რომ ამ პროცესების მიმდევრობით, იმ ქცევით როგორცაც აჩენს თქვენი მოსამართლე, რომელიც ჩემი მოსამართლეც არის, ასევე და ორივეს გვაქვს შეგახსენებთ შეფარდებული ფულის გათეთრება, მე საერთოდ არ ვიცი საიდან, მაგრამ გასაგებია რატომაც, იმიტომ რომ ამ მოსამართლესთან მოხვედრილიყავი. ეს არის ადამსჯელო ოპერაცია. ამიტომ ძალიან საშიშია თქვენი მდგომარეობა ეხლა, თქვენ შეიძლება ხვალ თავისუფლების პირობებში არ იყოთ. ამიტომ ამაზეც უნდა იფიქროთ, ეს იყო მამუკა ხაზარაძე, რომელიც იბრძვის, რომელსაც არ აქვს პოლიტიკური გამოცდილება, მაგრამ იცის რომ სწორად იქცევა და ასეა საჭირო. ის იყო ბიზნესმენი, მნიშვნელოვანი ძალიან ამ ქვეყნის ისტორიაში, შექმნა ამ ქვეყნის ალბათ ყველაზე უფრო დიდი ტრადიციების ბანკი, ყოველ შემთხვევაში პირველ ორ შორის ნამდვილად არის, რომელია პირველი ამას დავამიდის, მაგრამ ფაქტია, რომ TBC არის ნიშნულოვანი ბოძი საქართველოს ეკონომიკის და რომელიც იბრძოდა იმისთვის, რომ პროდასავლური პროექტი განეხორციელებია. ეკონომიკურად მომგებიანი, სამუშაო ადგილების შემქმნელი და დასავლური ინტერესების გამტარებელი, რუსული ინტერესების საწინააღმდეგოდ. მას არ მისცეს ამის შესაძლებლობა და დღეს ის იბრძვის თავისუფლებისთვის და არჩევნებით ამ ხელისუფლების გასაშვებად. ძალიან დიდი მადლობა გამბედაობისთვის. ძალიან დიდი მადლობა რომ შეხვედით იმ ომში, რომელიც თქვენ არ გესმოდათ თავიდან, მოდი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეს არ იყო თქვენი საქმე, მაგრამ მიხვდით რომ საჭიროა ეს, უნდა ისწავლოთ, შეეგუოთ და დაამარცხოთ. მე მგონი ნიკა ის მომენტი დაგვიდგა ჩვენ ყველას, რომ ყველა უნდა გავითავისოთ, რომ ეს ქვეყანა თუ არ გამოვიყვანეთ ამ მდგომარეობიდან და რაღაცა მნიშვნელოვანი გარდატეხა თუ არ მოვახდინეთ, უბრალოდ მაჩანჩალა
ქვეყანა ვიქნებით, მე დღეს პრეზენტაცია გავაკეთე, როგორ გაგვასწრო სომხეთმა ერთსულ მოსახლეზე პირველად, როგორ გაგვასწრო აზერბაიჯანზე აღარ მაქვს საუბარი, როგორ დავკარგეთ პოზიციები. დემოკრატია იყო ჩვენი და ადამიანური რესურსი და ეს პოზიციას დავკარგეთ. მე არ არის ნიშნის მოგებით, ყველას წარმატებას უსურვებ, მეზობელსაც და ყველას, მაგრამ აი როცა შეგიძლია და არ გაკეთებინებენ და შეგიძლია რომ იყო ლიდერი, შეგიძლია იყო წარმატებული ქვეყანა, შეგიძლია არაჩვეულებრივი ახალგაზრდები იყოს და მათ მიცეს საშუალება განვითარების და გაზრდის და ამ ქვეყნის მშენებლობის და ეს არ გამოდის, ხო? მაშინ ჩემთვის იქ უკვე რაღაც გამოდის ჩემი აზრით უნდა გამოვიყვანოთ. უნდა გამოვიყვანოთ. მამუკა ხაზარაძე, რომელიც იბრძვის რეჟიმის შესაცვლელად, პირდაპირ თქვათ და ასევე საკუთარი თავისუფლებისთვის. ამის შემდეგ ნახოთ რა გამოვა ანაკლის სპორტისგან. მე მგონი ყველაფერი გამოვა, მას შემდეგ რაც ოცნებას გავუშვებთ. ეს იყო მამუკას განცხადება, ვიმახსოვრებ მამუკა. ეხლა სხვა ადამიანები, რომლებიც ასევე არიან დევნის ობიექტები, გიგაბოკერიას წინააღმდეგ დაიწყო უკვე რამდენიმე კვირაა დევნა, იცით რომ გიგი უგულავას პროცესები ზუსტად ესეა ჩანიშნული, ჩემიც მე არ წარმოვადგენ პოლიტიკურ სპექტრს, მაგრამ ინტერესს არ მოვადგენ ბიძინა ივანიშვილისას და ირაკლი ოქრუაშვილის ციხეშია პოლიტიკური სპექტრის ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანები იდევნებიან ძალიან ინტენსიურად, მიხეილ სააკაშვილი ქვეყანაში ვერ არის საერთოდ, ეს არის პოლიტიკური ველის გასუფთავება, მამუკა ხაზარაძეც ამის ნაწილია. ეხლა გადავდივართ გიგაბოკერიას თემაზე. მოდით ნახოთ სინქრონები, რომელიც დღეს მამუკა ხაზარაძის პროცესის პარალელურად მიმდინარეობდა საქართველოს ყველაზე უფრო მნიშვნელოვან სადამსჯელო ცენტრში, თბილისის საქალაქო სასამართლოში, სადამსჯელო ოპერაციების ცენტრში. თუ შეიძლება სინქრონები. არის შეკვეთილი შეკითხვა. დანაშაულს რო ჩაიდენ, უნდა მოგეთხოვოს. მე მგონი არა თქვენ ჯობია შავისიების შედგენაში მიიღოთ მონაწილეობა, ეს თქვენი პროფილია უფრო ვიდრე რაღაც შეკითხვები დასვათ პოლიტიკური გადმოსახედით. ყველამ უნდა აგოს პასუხი, მათ შორის იმ ადამიანებმაც, ვინც დააშავეს, ვინც ფული მოიპარეს და ამის გადასაფარად თქვენი ტელევიზია ცდილობს გარკვეული ინფორმაცია, არასწორი ინფორმაცია მოახვიოს ჩვენ საზოგადოებას თავს. ყველა ის თანამშრომლობა, რაც უშიშროების საბჭოს როგორ სტრუქტურას ჰქონდა, მაშინ იყო მიმართული ჩვენი ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების, მათ შორის საგარეო პოლიტიკური თვალსაზრისით, იქნებოდა ეს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები თუ ჩვენ გარშემო ყოფილი ქვეყნები, ამ მიმართულებით მუშაობისთვის. ეს არის რაც საჯაროდ ცნობილია და ეს შემიძლია ეხაც დავადასტურო. რაც შეეხება ხა მოტივებს ამ გამოძიების, ეხლა ყველასთვის განთელია ხო 4 წლიანი პაუზის მერე რომ გაახსენდათ გამოძიება, მას შემდეგაც ივანიშვილმა დაგვიანონსა, რომ დაგვიჟის ყველას და მას შემდეგ რაც ძალიან ღრმა პოლიტიკური კრიზისში შევიდა უბრალოდ აგონიის ფაზაშია, ეს ჩემი აზრით უდავოა არა ჩემი პერსონის გამო კიდევ ერთხელ, არამედ საერთო კონტექსტის გამო. რადიკალურად განსხვავებული ინფორმაცია მიაწოდა გამოძიებას ალექსანდრე სულავამ, ვიდრე მან ილაპარაკა გამოძიების ეტაპზე, როდესაც გამოკითხვა მოხდა საგამოძიებო ორგანოში და თითქმის ყველა პასუხზე დღეს სასამართლოში თავი შეიკავა პასუხის გაცემისგან, თითქოს მას არ ახსოვდა ეს. 13 დეკემბერს მე ჩემი დაცვის ქვეშ ერთად გამოცხადე საქართველოს პროკურატურაში ნებაყოფლობით გამოკითხვაზე. იქ მოხდა წარმოუდგენელი რაღაც ბატონმა ლევან ზაკალაშვილმა, რომელიც არის ამ საქმის გამონძიებელი, საკუთარი ინიციატივით შეადგინა გამოკითხვის ოქმი, სადაც გამოსაკითხი პირის პასუხებად ეწერა ის პასუხები, რომელი პასუხებიც გამოძიებას უნდოდა რომ გამოსაკითხი პირისგან მიიღო. ამაზე აღშფოთდით, დაუყოვნებლივ მოვითხოვეთ გამოკითხვის შეჩერება, რა თქმა უნდა უარი განვაცხადეთ იმ გამოკითხვის ოქმზე ხელმოწერაზე, რომელშიც ჩვენი პასუხები საერთოდ არ იყო ასახული, რომ ჩვენ პასუხები შეკითხვებზე იქ არ გაგვიცია საერთოდ და მოვითხოვეთ რომ ჩვენი გამოკითხვა მოხდარიყო მაგისტრატი მოსამართლის წინაშე. მოკლედ, ძალიან მოკლედ გეტყვით რა ხდება. რამდენიმე კვირის წინ აი ამ კაცს აკა სულავას ხო თუ არ ვცდები სერგია ჩვენთან და სალომე
მათ დაველაპარაკებით ახლა მათ შორის კონსორციუმზე, მათ შორის ანაკლიის სპორტზე და მიმდინარე რეპრესიებზე. რამდენიმე კვირის წინ აკასულავას უთხრეს, რომ უნდა გაესაუბრონ რაღაც თემაზე. ის მივიდა ადვოკატთან ერთად. და როგორც კი ადვოკატი მიხვდა, რომ დაკითხვა იწყება, შეაწყვეტინა, ეს უთხრა, რომ ჩვენ არ ვართ დაკითხვაზე, თუ გინდათ დაკითხვა, ჩვენ წავალთ მაგისტრატ მოსამართლესთან. ამ ფორმით მხოლოდ. ამის პასუხად აკასულავას შესთავაზეს უკვე ოქმი შეკითხვები და პასუხები და უთხრეს, რომ იქნებ ხელი მოვაწერო, არავითარი პასუხები მას არ გაუწია. გვაჩვენონ მაშინ ვიდეო გადაღება არ მიმდინარეობდა დაკითხვის, ან დაკითხვა თუ იყო ფორმალიზებული ხო უნდა ყოფილიყო, აი დაკითხვა რომ იყო, ის დოკუმენტი გვაჩვენონ, დაკითხვა რომ მიმდინარეობდა. ამის ნაცვლად მისცეს ეს დოკუმენტი, მათთვის საჭირო პასუხებით, რასაც სულამ ხელი არ მოაწერა და წავიდა მაგისტრატ მოსამართლესთან. ეხლა პროკურორი იძახის, რომ მან განსხვავებული ჩვენება მისცა. რისგან განსხვავებული, ბატონო პროკურორი, ის პირველად იკითხება. შესაბამისად, რისგან განსხვავებული, თქვენ რა იცით, რა ჩვენება მისცან, რას ფიქრობდა, თუ აი რისგან განსხვავებული, არაფრისგან. მას არასდროს დაკითხვაზე არ გაუწია პასუხები, შესაბამისად, ვერაფრისგან განსხვავებული ვერ იქნებოდა. ეს იყო პირველი დაკითხვა და ეს იყო პირველი ჩვენება. მაგრამ მთავარი ამ ისტორიაში მაინც არის ის, რომ გიგაბოკერია არის მიზანი. მაგრამ ჩვენ ახლა ვხედავთ რა ხდება მამუკა ხაზარაძესთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ თუ შეიძლება გვაჩვენეთ, როგორ არის ჩანიშნული სტუმრებმაც რო ნახონ პროცესები, რა სიხშირით. აი ამ დღეების გარდა რაც ახლა ჩანიშნული აქვს მოსამართლე, შეხედეთ რამდენი პროცესი აქვს 2 თვის განმავლობაში. ყველა განარჩენ დღეებში ჩემი პროცესია იგივე მოსამართლის. ან პროფილოდ ყოველ დღე მუშაობს 2 ადამიანის პროცესებზე. რატომ? იმიტომ რომ ფულის გათეთრება მიაწერეს ორივე საქმეს და თბილისის სასამართლოში არის სპეციალიზაცია. ფულის გათეთრებაზე ალბათ სულ 3 კაცი მუშაობს. აი ახლა მითხარით ელექტრონული შემთხვევითი შერჩევა 3 კაცში როგორ ხდება. აი მითხარით თუ 3 აი რისთვის არის 180? რა თქმა უნდა, მე ვკითხე მოსამართლეს, თქვენ რატომ იხილავთ ჩემს საქმესო? მითხრა, რომ ელექტრონული შერჩევით მე გამოვედი გამხილველიო. იგივე მოსამართლე, რომელმაც გამაგდო, მაგრამ აგერ ამაქვს თბილისის სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომ უკანონოდ გამაგდო და უნდა დამაბრუნოს პროცესი. ნუ ნახავთ, ხვალ იქნება პროცესი და მივბრუნდები აუცილებლად, მაგრამ მნიშვნელობა აქვს შემდეგს. 194 მუხლი როგორც კი ჩდება, ეგრევე ვიწროვდება სერგი და სალომე ელექტრონული შერჩევის წრე. სულ გადაწყვეტილ მაგალითად, რომ 3 მოსამართლეს აქვს ფულის გათეთრების განხილვის სპეციალიზაცია. და ამ 3 მოსამართლეში შეიძლება 2 იყოს შვებულებაში და რეალურად ის შვებულებაში 1 დღით. იმიტომ რომ ელექტრონულ სისტემაში ის 2 არ მოხდეს. აი ბოლომდე მონა რომელიც არის ის 2. აი ერთი ბოლომდე მონა რომელიც არის ახლა ჩემი და მამუკა საქმის გამხილველი ერთ და იგივე მოსამართლე. სხვა არჩევანი აღარ არის, მას ელექტრონულად მას მოუწევს. აი ეს არის მანიპულაცია. ორივე საქმეს დაჩქარებული ტემპით ერთი მოსამართლე იხილავს და როგორ იქცევა პროცესებზე. მართლა სერიოზულად ვამბობ. არ ტოვებს შტაბ-ეჭვებას, რომ ნორმალურია. მართლა, აი ახლა რომ მივალ კიდევ ერთხელ ვეტყვი. პროცესზე არ იქცევა როგორც ადეკვატური ადამიანი. ეს მას არც ავადმყოფობაში ვადანაშაულებ, არც სიმთვრალეში და ამ შემდეგ ის არ არის ადეკვატური. პასუხს არ იძლევა შეკითხვაზე, სვამს აბსოლუტურად არაადეკვატურ შეკითხვებს პირად საკითხებთან დაკავშირებით, მე რას ვფიქრობ მასზე თუ ჩემი ადვოკატი და ასე შემდეგ. და ეს კაცი იხილავს ყოველ დღე ერთ-ერთ ყველაზე სენსიტიურ პროცესს საქართველოში. მე არ გამოვრიცხავ, რომ ბოკერიას ბრალიც 194 მუხლი მიაწერონ, იმიტომ რომ იქაც ფული ფიგურირებს, გამოიცანით რა მოხდება, აი დღეები, რომელიც დარჩენილია ჩემგან და ხაზარაძისგან, ამ მოსამართლეს შეევსება ბოკერიას პროცესის განხილვა. იქ პარალელურად კიდე გიგის სასამართლო არის. იგი ყოველდღიურად მიმდინარეობს, იგივე რეჟიმში დაახლოებით. მითხარით რა უნდა ვქნათ. აი რაც ვქი ახლა უნდა ელექტრონულ განაწილებაზე, ეს ხო დიდი ხანია, მაშინ ჩვენმა პარტნიორებაც ბევრჯერ შეაფასეს, რომ ფარსია რეალურად. ეს ახლა რაც შენ თქვი რაღაც ამერიკა არ აღმოგიჩენია, ანუ ყველა ვიცით, ეს არის ჩვეულებრივი მოიგონოს ესეთი მექანიზმი, რომ ვითომ თქვა, ანუ არის დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი განაწილება, მაგრამ რეალურად მაგის გამო უთველიძესთან როგორ მოხდა რუსთავი ორი საქმე, ზუსტად იგივე მოხდა, ლოგოზე დავით, იმიტომ რომ ინტელექტუალური საკუთრების ამბავი. ანუ ორი იყო სულ ერთი, ეს არის ჩვეულებრივი ამბავი, ერთ-ერთი ნოუ-ჰაუ, რომლებიც ამათმა დაამოღამეს, ასე ვთქვათ, ამ ამბავში. მაგრამ აქ მართლა ეს დავამოღამეთ უკვე, ვიცით როგორ ხდება ეს. ხო, ანუ რომელსაც იყენებენ, ახალ გულისხმობ, მაგრამ აქ მართლა
სხვა განზომილებაში ვართ ეხლა დღეს უკვე და ეს კაი, მაგრამ ლაპარაკა, ეს განზომილება უკვე რუსეთია. ეს უნდა გვესმოდეს გეოგრაფიული განზომილება მივიღეთ აქ არის, ხო და ორი რაღაცა გამოჩნდა რა ამ დღეებში. ერთი გამოჩნდა ეს დღეს კაკულიას საოცარი განცხადების მერე განსაკუთრებით. კიდევ ერთხელ მოვისმინოთ რა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის თქვენ ორის შეფასება, რომან კაკულიას განცხადება კიდევ ერთხელ თუ შეიძლება ანაკლის სპორტთან დაკავშირებით. ესეთი აღიარება, რომ რუსული გავლენის ქვეყანა ვართ, საერთოდ არც მომისმენია არასდროს ვარდიკო ნადიბაიძეს არ უთქვამს 90-იან წლების დასაწყისში. რომან კაკულია ვარდიკოზე უარესი, გთხოვთ. იყო სწორედ რუსეთის ფაქტორის გამო შეფერხებული ეს პროექტი. თქვენ როგორც გუნდის წევრს გააქვთ ამ კითხვაზე პასუხი თუ თქვენც აი რაღაც ზოგადად გაჩაღებულ დისკუსიას პირდაპირ გეუბნებით. მე არ დავსწრები ვარ გუნდში არასოდეს ისეთ საუბარს, სადაც ეს იყო ასე განხილული, მაგრამ ჩემი მოსაზრება რომ ეს საფრთხე არსებობს და ვინც ამ გადაწყვეტილებას იღებდა, ვალდებული იყო ეს საფრთხები გაითვალისწინოს, უნდა შეაფასოს მოსახლეობამ, რატო დაეტაკა მთავრობა მაგალითად მამუკა ხაზარაძეს, მეც მიკვირს ეს, ხო, მამუკა ხაზარაძესნაირი ბევრი ყავდა, არ ყავდა ნამდვილად. და რატომ დაეტაკა? თუ ესეთი შეცდომა იქნა დაშვებული, იმიტომ დაეტაკა, ჩემი აზრით რომ მან საგარეო პოლიტიკასთან მიმართებაში თუ ვერ გააკეთა სწორი ორიენტირი, სწორიც კი არა, შეიძლება მისი ხედვა თუ არ დაემთხვა ეს უკვე მისი პრობლემაა, რა თქმა უნდა. მე გეუბნებით პირდაპირ აი ამ ნარატივში, რომ ბიძინა ივანიშვილი არის თუ არა რუსული პროექტი თუ მისი დამოკიდებულება რუსეთის მიმართ არის ქვეყნის უსაფრთხოებიდან გამომდინარე, მე ვდგავარ იმ ადამიანების ხარეს, რომლებიც ფიქრობენ, რომ ეს არის რუსული საფრთხის თავიდან აცილების პოლიტიკა. რუსული საფრთხის თავიდან აცილების პოლიტიკით სადამდე შეიძლება მივიდეთ, მითხარი? ხო, ნუ მე მგონი პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს და პირველი ეთერია ჩემი ახალ წელს და მაინც ყველას მიულოცავ ახალ წელს და თუ რაიმე თუ მოუთმენლად. მეც ძალიან მიხარია რომ დავბრუნდი. იმედია რომ ჩამოიტანეთ პირდაპირ. მე ვფიქრობ რომ ვიზიტი იყო ძალიან შედეგიანი ამერიკაში ვიზიტს თუ გულისხმობ და წელიწადის დასაწყისი თუ მაჩვენებელია როგორი იქნება 2020 როგორ ჩანს ძალიან რთული წელიწადი იქნება, მაგრამ ჩვენი მე სტუდიაში რომ დავჯექი 1 იანვარს აქავზე ვარ აქამდე. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი გამარჯვების წელიწადი იქნება. ეხლა რა ხდება ბატონმა კაკულიამ დღეს ფაქტიურად გააკეთა ძალიან სერიოზული განაცხადი, ხო? ჩვენ უნდა ეს ჩავსვათ კონტექსტში, სად არის დღეს ჩვენი სახელმწიფო, იმიტომ რომ 99 წლიდან დაწყებული საქართველოს და ქართული ხალხი იბრძოდა რაღაცა კონკრეტული მიზნებისთვის, ხო? პირველი და უპირველესი მიზანი ჩვენი ეს იყო სახელმწიფო დამოუკიდებლობა. რას ნიშნავს სახელმწიფო დამოუკიდებლობა? სახელმწიფო დამოუკიდებლობა ნიშნავს, რომ შენ იღებ შენ სუვერენულ გადაწყვეტილებას არა მხოლოდ იმ საკითხებზე, მაგალითად ნატოს წევრი უნდა გახდე თუ ევროკავშირის წევრი უნდა გახდე, მაგრამ იმაზეც ინფრასტრუქტურა, მაგალითად პორტი, ააშენო თუ არა ააშენო. გზა, სად გაიყვანო და ასე შემდეგ. დღეს ბატონმა კაკულიამ ესე იგი ფაქტიურად გამოგვიცხადა მთელ საქართველოს და მთელ ქვეყანას და ყველა საქართველოს მოქალაქეს უთხრა, რომ ჩვენ დავთმეთ აი ეს მთავარი მონაპოვარი, რისთვისაც უკვე მე რამდენი თაობა, უკვე თაობები იბრძვიან, ამას ქვია სუვერენიტეტი და ამას ქვია ჩვენი ქვეყნის სახელმწიფო დამოუკიდებლობა. ანუ აქ საუბარი იმაზე კი აღარ არის, რომ ჩვენ ევროინტეგრაციას ვთმობთ და ღია მოწოდების შემდეგ, რომ ეს სპორტი მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ქართული, არამედ ამერიკული ინტერესებისთვის. ეს ცალკე საკითხია, ნიკა, ეს არის საკითხი იმის, რომ ფაქტიურად ეს ღიად განაცხადეს, რომ ჩვენ არ გვაინტერესებს, რას ფიქრობს ამერიკის შეერთებული შტატები და ჩვენი სტრატეგიული მოკავშირე. ანუ ეს არის დეკლარირებული ფაქტიურად კურსი ნატოს და დასავლეთის წინააღმდეგ, მაგრამ ამაზე უფრო დიდი უბედურებაც არის ამის თქმა მინდა, იმიტომ რომ დამოუკიდებულმა სახელმწიფომ შეიძლება აირჩიოს რა კურსი ჰქონდეს მას საგარეო, მაგრამ დამოუკიდებელი სახელმწიფო აღარ ხარ, როდესაც ვერ იღებ გადაწყვეტილებას ინფრასტრუქტურული პროექტი, როგორიც არის ღვაწლოვანი პორტი, განახორციელო თუ არ განახორციელო. და დღეს ჩვენ გვითხრეს, რომ ჩვენ ამ გადაწყვეტილებას ვიღებთ რუსეთთან შეთანხმებით. ანუ ჩვენ დავთმეთ ჩვენი ქვეყნის მთავარი და კიდევ ვიმეორებ, თაობების მონაპოვარი ჩვენი სახელმწიფო დამოუკიდებლობა. შენ რას ფიქრობ, სერ? რა უნდა გავაკეთოთ და ივანიშვილი უნდა გაუშვოთ სახლში. როგორ? აი ყველას იჭერს ჯერჯერობით, ხო? არა, ასაგებია. შენ და სალამე ჯერჯერობით არ ხართ სასამართლოს დაპატიმრება, არა? ხო, ჯერჯერობით არ ვარ. მაგრამ აი ეს აგონიაში მყოფი ხელისუფლების წინააღმდეგ უნდა გამოიყენო ყველა შესაძლებელი არსებული ლეგიტიმური ინსტრუმენტი და ამას ვაპირებთ კიდეც. მაგალითად. დაწყებული პიკეტირება, დემონსტრაცია, მაქსიმალური დისკომფორტის შექმნა, კამპანია, ერთმანეთში координация, ყველაფერი რაც შეგვიძლია. პროაქტიულად აპირებთ მოქმედებას. ხო, პროაქტიულად აპირებთ მოქმედებას და ეს წელიწადი სადამდე მიდის ეს ყველაფერი, რა უნდა იყოს შედეგი? შედეგი იქნება არჩევნებში დამარცხება ივანიშვილის.
თუ ნებისმიერი უკვე. მე თუ მკითხავ ნებისმიერში დავამარცხებ, და ვარ სრულიად არწმუნებული. ოღონდ რა თქმა უნდა, ამოცანა პროპორციულის მიღწევა. ის რომ ჩემ პირადადაც გეუბნებით რა. ამ ვითარებაში, როცა მაგას ახლა გონია რომ ხალხს დაიჭერს და გააჩუმებს და იქ რაღაცა ამით აი თუ დაიჭერს ცეცხლით და מחვილით და ბოკერიას და მამუკას ხაზარაძეს და მე რა მოხდება მეც კიდე ვინ და რა მოხდება მე არ გეკითხები ხო და მას რა გონია რომ მე რა მოხდება აი ამას ყველას რომ დაიჭერს ხალხი იტყვის რომ დიდ ბელაც ვაღიარებს და ასე მონურად გააგზელებს იმას ხო და რა თქმა უნდა არ იტყვის ამიტომ რაც უფრო იჭერს რაღაცა ხო გონია იმას ეგ არის ილუზია ასეთი რაღაც ამით ავტორიტარიზმით შეპყრობილი დელადის რომელიც მოდუსია ჩვეულებრივი რომ დაიჭეროს მოწინააღმდეგეები თავდება ხოლმე მე მისი გამანადგურებელი დამარცხებით. მე ამიტომ მგონია რაც უფრო მაგ გზაზე წავა გამანადგურებელი საშიშად ჟღერს შეიძლება გამანადგურებელი ნიშნავს იმას რომ აი ოპოზიციაც შეიძლება ვეღარ იყოს შემდეგ პარლამენტში. ამიტომ მე ძალიან ოპტიმისტურად უყურებ ამ ამბებს რა. ოპტიმისტი არ ნიშნავს ოღონდ იმას რომ თვითმკვლელობას უნდა მივეცეთ ვინმე, მაგრამ ოპტიმისტად უყურებ იმიტომ რომ რაც უფრო ამ გზაზე აი მოლაპარაკებებს როგორ უყურებთ რაღაცა რაუნდები როა და ხან ნულოვანი ვარიანტი. აი ეს მოლაპარაკებები არის მათთვის, არა ეს მათთვის არის. გიჟივით წინააღმდეგობებში და რაღაცა უკიდურესობებში რო ვარდებიან. გიგამხვალ ამჯერად წვალობენ და სიამოვნებით უყურებ როგორ შობენ ამ წალებს. თუ რამე გამოვა და შობენ პროპორციულს ან პროპორციულის მსგავს სისტემას, რომლის რამდენიმე მოდელი არის შეთავაზებული, ხო კაი, თუ არ გამოვა, კიდე ერთხელ ვამბობ, კიდე ერთხელ მოიჭრიან თავს მე რამდენად უკვე საერთაშორისო პარტნიორებთან და თუ ამაზე პასუხი გონია რომ ხალხს დაიჭერს და ამით გააჩვენოს ყველას, არ გამოვა ეგრე უარეს შედეგს მიიღებს ჯამში. მაგრამ აქ ერთი რამე არის კაკულიას განცხადებას უნდა დაუბრუნდე რა. კაკულიას განცხადების იმპლიკაცია, ანუ კაკულიას განცხადების ლოგიკა რა არის? ესე იგი შენ ჯერ იცნობ რა ინტერესი აქვს რუსეთს, ანუ შენ ინტერესი კი არ ფიქრობ, იმას რა ინტერესი აქვს ამის გამოცნობას, ასე ვთქვათ, მიყვები. მე ადგენ ხო, გამოცნობა არ არის ნათქვამი. ესე იგი ფიქრობ რუსეთს რა უნდა, რუსეთს არ უნდა, ესე იგი ეს სპორტი და მე იქცევ ისე რომ იმის გამო რომ იმას რაღაცა არ უნდა, ისი არ მოიქცე რომ იმას საფრთხე შეგიქმნას. და ამის შემდეგ ინაბიჯიც რა არის? ესე იგი, ამით უარს ვამბობთ ევროკავშირზე, უარს ვამბობთ ნატოზე. უარს არა ხო და როგორ არა გვაქვს ეს თვისობრივად სხვა რამე არის, მაინც თუ შევატარებთ რა. ამის შემდგომ ინაბიჯი არის რომ პოლიტიზაციაზე ვლაპარაკობთ. ზუსტად მაგაზე ვლაპარაკობთ. იმიტომ რომ ეს ლოგიკა თუ არის ერთ გადაწყვეტილებაზე მაინც მიღებული და ერთის ეს არ არის რაღაც რიგით გადაწყვეტილება. უმნიშვნელოვანესი სტრატეგიული საკითხი არის. ამაზე თუ ამით ხელმძღვანელობს ივანიშვილი და ეს დაადასტურა, ისედაც მე კი ვიცი, ისედაც და თქვენც ვიცით და ყველამ ვიცით, მაგრამ ეს დაადასტურა დღეს ხელისუფლების ერთად წარუდგენელს. ბოკერია საქმესთან დაკავშირებით რა სპექტრობა, რატო დაიწყო ბოკერია? მე 7 წელი დაიწყო ყველა პოლიტიკური ლიდერი რომელიც მისთვის არის დისკომფორტის მომგვრელი რომელიც ეშინია ყველა ამ ლიდერის წინააღმდეგ იქცევა ასე. მოდი ვორსკი კიდე ერთხელ ვნახოთ რას ამბობს ბოკერიას საქმეზე და ნახოთ არ ვსიამოვნებს ნამდვილად, მაგრამ მაყურებელმა უნდა ნახოს, თავის გმირებს უნდა იცნობდეს. მათი არჩეული შეკვეთილი შეკითხვა. დანაშაულს რო ჩაიდენ უნდა მოგეთხოვოს. მე მგონი არა თქვენ ჯობია შავისიების შედგენაში მიიღოთ მონაწილეობა, ეს თქვენი პროფილია უფრო ვიდრე რაღაც შეკითხვები დასვათ პოლიტიკური გადმოსახედით. ყველამ უნდა აგოს პასუხი, მათ შორის იმ ადამიანებმაც, ვინც დააშავეს, ვინც ფული მოიპარეს და ამის გადასაფარად თქვენი ტელევიზიაც ცდილობს გარკვეული ინფორმაცია, არასწორი ინფორმაცია მოახვიოს ჩვენ საზოგადოებას თავს. ეს არის ბოდიში ნიკა, ბოდიში სალომე, ეს არის სამარცხინო ბოდო არის ეს. რაიცის ვოლსკი ადანაშაულზე საუბარი. საქმეზე რომელიც არის ასაიდუმლოებული, საქმეზე რომელიც არის, რომელსაც მე დეტალები არ ვიცი და არ შეგვიძლია. მაგას ვამბობ, ნახე, მადამდე მივა ტელევიზორ აშუაში იყო საქმე არაფერი რო არ აქვს, აბრალებს კითხვის დამსმელს. მაგრამ რაიცის ვოლსკი ადანაშაულზე საერთოდ საუბარი. საქმეზე რომელზეც ვოლსკის ახალ გავიგები. ეს არის ჩვეულებრივი ნორმალური საქციელი, ხო, იმიტომ რომ რუსული გავლენა რომ ქვეყანა რო გახდეს საქართველოს ნორმალური საქციელი ვინმეს აი ვისთვის არის მითხარი პარლამენტის წევრები ხო არიან აი პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ კომუნისტური პარტიის თანამედროვე კავშირი რო არსებობდეს დღეს და კომუნისტური პარტია არჩილ თალაკვაძე იქნებოდა კომუნისტური პარტიის ლიდერი და ზუსტად ისევე გაამართლებდა საბჭოთა კავშირში დისიდენტების დაჭერას და დაკავებას, როგორც დღეს ამართლებს, უბრალოდ ცოტა გვიან დაიბადა ვიდრე ვოლსკი და ვოლსკი არის უბრალოდ ვოლსკი თავის დროზეც იმ სისტემის ნაწილი იყო და მე რა შეიცვალა უბრალოდ ახლა სისტემა და ამ ხალხისგან ჩვენ მე ერთი რამე მინდა ვთქვა უბრალოდ რომ
ჩვენ ახლა ერთი რამ უნდა გვესმოდეს. რამდენი ადამიანის და პოლიტიკური ლიდერი თუ ჟურნალისტის თუ მასმედიის მფლობელის თუ ბიზნესმენის წინააღმდეგაც არ უნდა დაიწყოს ივანიშვილმა საქმე, გამოძიება და ასე შემდეგ. პირველის მფლობელის წინააღმდეგაც არის. პირველის წინააღმდეგ იქ გიორგი რურუა ხედავთ როგორ მოექცნენ და ჩაგდებულია დილეგში სრულიად ჩვეულებრივად არის პოლიტიკური პატიმარი. მაგრამ ქვეყანაში, ჩვენს ქვეყანაში ხალხის უმრავლესობას ასობით 1000 ქართველს და მილიონობით ქართველს სურს დემოკრატიულ ქვეყანაში ცხოვრება. და ამ სურვილს ივანიშვილი ვერ დაამარცხებს ახლა იმით, რომ რამდენიმე ადამიანს რაც არ უნდა მნიშვნელოვანი იყოს მათი როლი პოლიტიკურ სივრცეში, მათი დაკავებით, მათი დაპატიმრებით. ეს არის შეუძლებელი. გაგრძელება არის ის, რომ ჩვენ ახლა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება რომ ჩავთვალოთ, რომ რაღაცა იცი, აი დათმობაზე უნდა წავიდეთ. ეს მოლაპარაკებები, როდესაც იმართება. მე მაგალითად მიმაჩნია, ჩემი აზრია, რომ მოლაპარაკებების პარალელურად უნდა გაიმართოს ძალიან ფართო მასშტაბიანი გაერთიანებული ოპოზიციის აქცია იმ მოლაპარაკებების პარალელურად, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ხელისუფლებაზე გზეწოლა. მე ვფიქრობ, რომ მოლაპარაკებების პარალელურად, როდესაც მოლაპარაკებები იქნება, ხო იქნება უახლოეს მომავალში მოლაპარაკებების შემდეგი რაუნდი. ამის პარალელურად ჩვენ უნდა გავაკეთოთ მობილიზაცია ჩვენი მოქალაქეების, რომლებიც სხვათა შორის მზად არიან და ითხოვენ ასპარეზს საბრძოლველად. ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა როგორც პოლიტიკური ლიდერების და ამისი უზრუნველყოფა ჩვენ უნდა მოვახდინოთ. რა თქმა უნდა, არავის არ აქვს ილუზია და არც ჩვენ არავის არ მოვხდით ილუზიას, რომ აი მოლაპარაკებების მაგიდაზე რაღაცა, ასე ვთქვათ, გადაწყდება და მოგვარდება ეს საკითხი. მოლაპარაკებების მაგიდაზე იქნება შედეგი მხოლოდ მაშინ, როდესაც ჩვენ გვეყოლება აქტიური საზოგადოება და ეს საზოგადოება ყავს ჩვენს ქვეყანას და ეს დავინახეთ ჩვენ გასული 6 თვის მანძილზე გავრილოვის დღიდან დღემდე. ამიტომ ჩვენ ყავს ძალიან აქტიური ახალგაზრდები, ძალიან მოტივირებული და მომზადებული ახალგაზრდები. ახალი თაობები ჩამოყალიბდა გასული 30 წლის მანძილზე და ეხლა კაკულია, ვოლსკი და ვიღაცა სხვა საბჭოთა კავშირის გადმონაშთები ამ ადამიანებს მომავალს ვერ წაართმევენ და ვერც ვერ გაასახლებენ ამ ქვეყნიდან კიდე მილიონობით მოქალაქეს, როგორც ბიზინა ივანიშვილს აქვს გეგმაში, როგორც აღმოჩნდა. ამიტომ ივანიშვილი ძალიან აჩქარებს და გარდაუვალს ხდის საკუთარ პოლიტიკურ დასასრულს იმითი, რასაც ახლა აკეთებს. იმიტომ რომ მე მინდა ერთი რამე თქვა ხაზგასმით. ის რაც ახლა ხდება ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით, იმიტომ რომ დღეს მოვისმინე სხვადასხვა შეფასებები, როგორც ცდილობს ივანიშვილი გამოიყენოს ეს სპორტის, ასე ვთქვათ, მშენებლობის პროცესი. და მათ შორის ერთ-ერთი ესეთი ვერსია იყო, რომ ის ეცდება, რომ ევაჭროს დასავლეთს აი ამ პორტით და იტყვის, რომ მე თუ თქვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, შეიძლება მე თვითონაც კი ავაშენო, მაგრამ მე ამისთვის მინდა თქვენგან გარანტიები, რომ მე დავრჩები ძალაუფლებაში. ის რომ ივანიშვილი მოხდეს? არა, ივანიშვილი მოლაპარაკება ახლა? მე ესეთი ვერსია მოვისმინე, რომ ეს შეიძლება ხდებოდეს. ეხლა ივანიშვილი რო ცდილობს, რომ დასავლეთი დააშანტაჟოს, ამის შესახებ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია უკვე დიდი ხანია, ანუ მას შემდეგ რაც მან დაინახა, რომ ის არის სრულად გაკოტრებული პოლიტიკურად, ანუ დემოკრატიული გზით მას ძალაუფლების შენარჩუნების შანსი არ აქვს. ეხლა გადაწყვიტა, რომ დასავლეთს დაუწყოს რაღაცა შანტაჟი, რომ თუ მათი მხრიდან იქნება ზეწოლა, რომ დემოკრატიული გზით, ასე ვთქვათ, განვითარდეს ქვეყანა, რაც გარდაუვალად ნიშნავს ივანიშვილის კრახს და პოლიტიკურ დასასრულს, რომ ის მაშინ შეცვლის საგარეო პოლიტიკურ ორიენტირებს. აი ეს სულელე, რასაც ის აკეთებს. ესეთი რაღაცები ჩვენ ანახი გვაქვს სხვადასხვა ადგილობრივი. კი, და განახი გვაქვს ბევრად უფრო მასშტაბური მოთამაშეებისგან, იმიტომ რომ მართლა მაგას აკეთებდეს და ნეტა ეგ გააკეთოს და ნეტა მალე გააკეთოს. ამ სცენარის რეალობა აშანტაჟებს ამენით ესაუბრება დასავლეთს, რომ თუ თქვენ გააგრძელებთ ჩემზე ზეწოლას, მაშინ მეც შესაბამისად ვიმოქმედებ და ჩვენ ნანახი გვაქვს ახლა ივანიშვილი ედუარდ შევარდნაძესთან შედარებით არის ერთი ძალიან პროვინციული მასშტაბის არ ვიცი რა დავარქვა, გაიძვერა თუ რა ქვია, მაშენიკს რა ქვია, რა ქვია. კი ბატონო. შეიძლება ქართულად რა ქვია? ყალთაბანდი. და ყალთაბანდი ახლა გადამიყვანოთ ახლა სიტყვების შერჩევაზე და ეპითეტებზე. ხო და შევარდნაძეს არ გაუვიდა აი ეს რაღაცა დაბალანსების და შანტაჟის პოლიტიკა დასავლეთთან და ბიძინა ივანიშვილი მხოლოდ იმას აკეთებს, რომ უკვე მე ძალიან კარგად მესმის, რომ ჩამოყალიბებულია ძალიან კაფიო აზრი დასავლეთში, რომ ბიძინა ივანიშვილი ვის თამაშობს რეგიონში, ყველასთვის არის გასაგები.
ეხლა ეს აზრი კიდევ უფრო მყარდება. მე ვფიქრობ, რომ ქართველებისთვის ეს თუ არ არის გასაგები, მაშინ არ ვიცი სხვა მაშინ ესე იგი ჩუდად მუშაობს ოპოზიცია, მაგრამ მე მგონი გასაგებია. მაშინ ეს არ ვიცი, ხო, მაშინ ეს ჩვენი ბრალია და მე მაშინ ჩვენ ძალიან ბევრი დრო უნდა დავუთმოთ იმის ახსნას, რომ იგივე ანაკლიის პროექტი რას ნიშნავდა ნებისმიერი ქართველისთვის და ნებისმიერი საქართველოს მოქალაქის არჩევნებს როგორ უყურებთ მითხარით? აი, ბოლო შეკითხვაა ჩემი. არჩევნებს როგორ უყურებთ? როდის ელოდებით არჩევნებს და როგორ არჩევნებს ელოდებით? მზად ხართ თუ არა მასობრივად გაყალბების მცდელობისთვის, მასობრივი მოსყიდვებისთვის? ხო ვიცით, რომ ეს იქნება. რას აპირებთ, როგორ აპირებთ, რომ ამ ქვეყანაში დემოკრატიული ცვლილება მოხდეს არჩევნების გზით? ყველა ხმა იქნება დაცული შემდეგსული პასუხისმგებლობით, ხო? არჩევნებამდე გვექნება ძალიან აქტიური, ჰიპერაქტიული კამპანია, ყველას ერთად, ან კოორდინირებულად ოპოზიციას? კოორდინირებულად ოპოზიციას მე არ ვხედავ ამ წუთში, ვერ ვხედავ რატო შეიძლება დაირღვას ეს კოორდინაცია და იმედია მაქვს რომ არ დაირღვევა. ჩემი აზრით არჩევნები იქნება, ანუ ბუნებრივია რომ შემდეგ 10 თვის განმავლობაში იქნება, რაც ადრე მით უკეთესი, მაგრამ თუ არ გამოვიდა ადრე კი ბატონო, იყოს ოქტომბერში, ამაშიც ვერ ხედავ სიმართლე რომ გითხრათ პრობლემას. ანუ შესაძლებლობას ხედავთ, რომ იყოს გაზაფხულზე მაგალითად. თქო, ჩვენი მოთხოვნა ეგ არის, რომ იყოს გადამდელი პროპორციული არჩევნები, მაგრამ არ შეცვლა ჩვენ მოთხოვნაში და ამ გზით ვაპირებთ ცელოს, მაგრამ თუ არ გამოვიდეს და იქნება ოქტომბერში, იქნება ოქტომბერში. ამაში ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავ, რაც შეეხება დაცვას. კი, ყველაფერს შეეცდება. მარტო გაყალბებას და მოსყიდვას დაშინებას კი არ შეეცდება, მათ შორის პოლიტიკური ლიდერების დაჭერას შეეცდება, მათ შორის შეეცდება გაჩუმებას, მედია საშუალებების, კიდევ უფრო მეტი ტროლები იქნება ინტერნეტში. ყველაფერი იმას, რაც ჩვენ ვნახეთ ბოლო 2 წლის განმავლობაში, ეს იქნება უფრო დიდ შემოდგომაზე რომ გუზები მწარეთ იკვინებიან და ახლად. ოღონდ ეს კიდევ ერთხელ ამას ცდის, რაც შეეხება მოპარვასაც შეეხება არჩევნების. არ დაგვაუწყდეს ჩვენ არავის რომ არჩევნებს როცა იპარავს ხელისუფლება, როდესაც ხალხის ნების საწინააღმდეგო ვერდიქტს გამოიტანს ცესკო, ასე ვთქვათ, ხო? იმას მე მოყვება სხვა პროცესები და ეს სხვა პროცესები არასდროს არ მთავრდება ხოლმე ესეთი ხელისუფლებისთვის კარგად. ეს არის გარდაუვალი ამბავი. ამიტომ ეს ილუზია შეიძლება გქონდეს და ყველა ხელისუფალს აქვს ხოლმე, რომელიც აგონიაშია. ამიტომ ალბათ ივანიშვილს აქვს ეს ილუზია. შესაძლოა რაც შეეხება იმ შანტაჟს, ეს შანტაჟი თუ ამას აკეთებს, მაგრამ ალბათ ამ ილუზიის ნაწილი არის ესეც. იმიტომ რომ ეგეთი ტიპის შანტაჟი არავის არ გასულია, რაც ივანიშვილს არ გაუვა და თუ მაგას აპირებს, ნედა კიდევ უფრო გააგრძელოს და აი ეს არ იყოს, თქვა, NDI-ზე და აერაიზო წერილის მიწერას აპირებ და იმასთან ერთად სწრაფად ქნას ნეტა. იმიტომ რომ ნახეთ როგორ მთავრდება იანუკოვიჩის შემთხვევაში, ბოლოს პლახატნიუკის შემთხვევაში როგორ დამთავრდა მოლდოვაში და მას თუ გონია რომ ამერიკასთან ამ შანტაჟისენით ან ევროპასთან ამის მიაღწევს ძალიან ცდება. ჩვენ ვნახეთ ბევრად ცუდი მაგალითები. ბევრად ცუდი ვნახეთ იმ მაგალითებს განვიხილავ ახლა არ გვინდა ეგ სცენარები ჩვენ. არჩევნებს რაც შეეხება და არჩევნების პროცესს ალბათ ეს უნდა ვახსენოთ რაც დღეს ხდება ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიაში, აფხაზეთში ხედავთ რა ხდება რეალურად და როდესაც აი ესეთ ჩაკეტილ, დაპყრობილ სივრცეში ადამიანებისთვის არჩევანის წართმევა მთავრდება ესეთი პროცესებით, ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ რა მოყვება საქართველოში მცდელობას, რომ არჩევნების მიტაცება მოხდეს ივანიშვილის მხრიდან. ამიტომ ივანიშვილის არა, მაგრამ ჩვენი ქვეყნის ინტერესებში არის, რომ ამ სცენარით, რა თქმა უნდა, ვითარება არ წავიდეს და ჩვენ მაქსიმალურად მშვიდად და მშვიდობიანად გავისტუმროთ არჩევნებით ივანიშვილი. ის, რომ ივანიშვილი არჩევნების მომგები აღარ არის ქვეყანაში, ეს უკვე ყველას ესმის ნებისმიერ ადამიანს, ვისაც ელემენტარული გაგება აქვს პოლიტიკური ტექნოლოგიების. აქ საუბარი ახლა არის რაზე, შენ ახსენე იგივე სანქციების, ასე ვთქვათ, სანქციების პოტენციალი ივანიშვილთან მიმართებაში. აქ საუბარი არის იმაზე, რომ ჩვენ ახლა მაქსიმალურად მობილიზება გავუკეთოთ, მათ შორის საერთაშორისო თანამეგობრობიდან ზეწოლას ივანიშვილზე, რომ არ მივიდეს ვითარება იქამდე, სადაც მივიდა მაგალითად მიიყვანა იანუკოვიჩმა თავის დროზე უკრაინა. რომ ჩვენ თავიდან ავიცილოთ ის პროცესები, რომელმაც ქვეყანა შეიძლება უბრალოდ ქვეყანას შეუქმნას გარკვეულწილად. ლაივს უყურებთ, ბევრი ხალხი გვიყურებს და ერთ-ერთი მაყურებელი წერს, რომ არ დაგავიწყდეთ, რომ ივანიშვილი ყოველთვის ითვლის თავებს. თავისთვის და აი თავების დათვლასაც შეეხება. მოდი თავების დათვლაში რას გულისხმობ ქუჩაში გამოსულა და მოდი ხმები დავთვალოთ, ყველაზე მარტივი არის. არ დაგვაუწყდეს არავის, მათ შორის თავების დათვლის გარეშე გამოვა ხმების დათვლამდე მისვლა როგორ ფიქრობთ? თავების ანუ თქვენ გულისხმობთ იმას, მასიური დემონსტრაციები იქნება თუ არა, იქნება პირდაპირ გეუბნებით. არა, გეკითხებით. არა, მაგრამ პასუხობ, რომ იქნება თქო ნამდვილად ეგ, მაგრამ ეგ არ არის, მოდი. თავისას დავათვლებინებთ. 2018 ერთი რამე მინდა რომ ყველას კარგად ახსოვდეს. 2018 წელს
ივანიშვილმა 38% მიიღო საპრეზიდენტო არჩევნებზე, მისმა კანდიდატმა. 62 მიიღო ოპოზიციამ. 62 ოპოზიცია მაშინდელი. ეხლა არის ერთად. ყველანი არის ერთად, ვთქვათ, ერთ ადგილზე. იმის მერე ოღონდ მოხდა გავრილოვის ღამე, იმის მერე მოხდა 20 ივნისი, იმის მერე დათხარეს ბავშვებს თვალები, იმის მერე ბოლომდე გაშიშულა პრორუსული ორიენტაცია. იმის მერე თვეში ერთხელ პოლიცია ადამიანს კლავს. ხო და მოიწო მივიდე ბატონო, მანამდეც იყო გაშიშვლებული პრორუსული ამბავი, მაგრამ 2019-მა ბოლომდე ნათელი მოფინა, აუგე არავისთვის კითხვის ნიშანი აღარ არის. იმის მერე გააქტიურეს პოლიტიკური დევნა, დაიჭერეს ზოგი ლიდერი და დააჩხარეს ახლა ეს ფორსირება ხდება ამ ამბის. იმის მერე მართლა აქტივისტებს იჭერენ, პატარა რაც მთავარია იმის მერე ახალგაზრდობამ, ანუ ამ ქვეყნის მომავალმა თაობამ გაიგო რა არის ივანიშვილის რეჟიმი. ეს მოხდა იმ არჩევნების მერე, რომელშიც ივანიშვილმა მიიღო მხოლოდ 38%. და ეხლა ამიტომ საზოგადოებას მინდა მიმართო, ვინმეს თუ გონია, რომ იმის მერე ამ ყველაფრის ფონზე ის შეატრიალებს და იმ 38-ს 50-ს გადააშორებს, ეს არის სრული utopia და ილუზია. ამას კი არა, მეტს ეცდება, მაგრამ შეუძლებელი იქნება. მასე მე რო ვცადო ეხლა 13-ზე ახტობა ვერ ახტები, ხო? არის რაღაცას ვერ იზამს. ამიტომ ვერ იზამს, ეს იქნება აუცილებლად წარუმატებელი ბრძოლა. ოღონდ ჩვენი ამოცანა უნდა იყოს და სალომეს ვეთანხმებით. ჩვენი ამოცანა უნდა იყოს, რომ ამისთვის მზად იყოთ. ერთი რომ ამისთვის მზად იყოთ და მეორე ჩვენი ამოცანა უნდა იყოს, რომ მანამდე არ მიცოთ ასევე საშუალება, რომ იანუკოვიჩის ატაცია მოახდინოს, იმიტომ რომ მე ეს ხდება განსხვავებული ტიპის ურთიერთობები, განსხვავებული ტიპის პრობლემები იქნება. იანუკოვიჩის ატაცია ნიშნავს, რომ პირდაპირ ჩაბარება რუსეთზე, ამის ოფიციალური დეკლარირება. ღია დაპირისპირებას ქუჩაში უკვე? ხო, ეს ნიშნავს ისეთ მოვლენებს, რომელიც მე უკრაინაში რაც მაიდანზე ხდებოდა, ამას დასამხელებ. არა, გასაგებია რომ არ გვინდა ბიზინა ივანიშვილი რა სცენარით მიდის იმაზე ლაპარაკობ. თუ ხდება იანუკოვიჩი არჩევნებამდე და რა ხდება მაშინ? ესეთ რაღაცას უნდა ბოლომდე შევეწინააღმდეგო. ეს იქნება მათ შორის. აი მაგალითად რომან კაკულიას განცხადება და მთავრობის გადაწყვეტილება პორტთან დაკავშირებით. არა, უკვე რითი არ არის იანუკოვიჩის შნაბიჯი? მოხდარია, იანუკოვიჩისაც თუ იმას ეძახი, რომ ქვეყანამ საგარეო პოლიტიკური ორიენტირი შეიცვალა. არა, დამოკრისტალდეს ინფორმით, რომ უკვე თქვას, რომ აღარ მინდა ევაკავშირი. კიდე ერთი მომდევნო ნაბიჯი არის ასე ვთქვათ რა. ივანიშვილი როგორ მუშაობს, ნახეთ. გავიხსენოთ რა გააკეთა რუსთავი ორთან დაკავშირებით და იგივე ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით რა გააკეთა. ნელ-ნელა, ხო, აი რაღაც წლების მანძილზე გრძელდებოდა რუსთავი 2-ის, ასე ვთქვათ, მოხრჩობის ამბავი და ბოლოს დაასრულა. ანაკლიის სპორტსაც ძალიან სისტემატიურად და მეთოდოლოგიურად, ასე ვთქვათ, შეიყვანა. ხო და რატო არ დაგახჭობთ თქვენთან მაგას გეუბნებთ? აი ყველას დაწერა, არ არის ფორმა ოპოზიციის მოხრჩობის. ყველას ვერ დაიჭერს ნიკარხავის და ყველას არა, ხალხს ვერ მოერევა თქვა ამის თქვა მინდა, მაგრამ აი ესე მართავენ ავტორიტარული რეჟიმები ხალხი ვერ ხედავს, ხალხი ვერ ხედავს, რომ შეიცვალა უკვე ამ ქვეყნის საგარეო პოლიტიკური ორიენტაცია კი არ შეიცვალა. დამოუკიდებლობა აღარ გვაქვს. დამოუკიდებელ გადაწყვეტილებას ვერ ვიღებთ. პორტი ავაშენოთ თუ არა, სხვა ქვეყნის გადასაწყვეტია, რუსეთი გეუბნება, პორტი ააშენოთ თუ არა, დათმე შენი სუვერენიტეტი. და შენ რო ამბობ, ხალხი ამას ვერ ხედავს, შეიძლება აქამდე ვერ ხედავდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ დღეს უკვე ეს ყველაფერი არის ძალიან ნათელი. აი ვინ არის ის ხალხი, ვინც ამას ხმას აძლევს? ვინც ხმას აძლევს ივანიშვილს, რომელიც ასე იქცევა? აი ეს ხალხი დასაძლევს ხმას. ვინც არის მასზე უშუალოდ დამოკიდებული. მასზე უშუალოდ დამოკიდებული ადამიანები. 30% საქართველოს მოსახლეობის. 30% არის შენ 30%, რომელიც არის შენ გავიწნევა რამდენი ადამიანი არის დასაქმებული სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე. ის ადამიანები საბჭოთა კავშირსაც ალბათ არ ვიცი, როდესაც ინგრეოდა დემოკრატიულ არჩევნებში შეიძლება არ ვიცი 25%-ს მიეცა ხმა კომუნისტური პარტიისთვის, იმიტომ რომ დამოკიდებული იყო მისი არსებობა, ნომენკლატურული სისტემა ჩამოყალიბდა ქვეყანაში. აი ხლა რა მოხდა? პარლამენტიდან წავიდა ადამიანი და ნიშნავენ კანცლერად ერთად დანიშნეს, ხო? ეს რას ნიშნავს? კონკრეტულად ამ პიროვნებაზეც რო არ ვისაუბროთ, ნებისმიერი ადამიანი რო ყოფილიყო მართველი პარტიის წარმომადგენელი. ეს ნიშნავს, რომ ნომენკლატურული სისტემა აღსდგა ქვეყანაში. ან საბჭოთა კავშირის დროს როგორც იყო, რომ კომუნისტური პარტია აკონტროლებდა ფაქტიურად ყველაფერს, მათ შორის საგანმანათლებლო ინსტიტუტებს, აი ამ სისტემას ქმნის ეს ადამიანი ჩვენს ქვეყანაში. მე მაინც გონია, რომ საჯარო მოხელეებში არიან ადამიანები, საკმაოდ დიდი პროცენტული მასშტაბია, რომელიც ივანიშვილის ავტომატურად წავლენ და ივანიშვილს თავზე ესე არ დაისვამენ ივანიშვილს. მე ვიცნობ კაცო ადამიანებს, რომლებიც მათ შორის ჩამოვიდნენ აქ, აი ევროსაბჭოობას როზე იმობდნენ, ყოველად სამართლოს იზავენ ადამიანები, რომლებიც გავიდნენ ქართული ოცნებიდან, აი
მთავარ ჩუგოშვილი მაგალითად, რომელიც ძალიან მინდა რომ ინტერვიუზე მოვიდეს და ჯერჯერობით ვერ მოახერხე. ვერ გეტყვით თამარ ჩუგოშვილს არჩევანი აქვს, რომ მე ვფიქრობ, რომ მან გადაიჩინა ის შეეცადა რომ გადაერჩინა რაღაც საკუთარი საერთაშორისო რეპუტაცია. პოლიტიკურ საქმიანობას შეძლებენ თუ არა ეს ადამიანები ბიძინა ივანიშვილისგან დამოუკიდებლად ვერ გეტყვი, ამას ასე ვთქვათ, ამის პროგნოზირება მე არც ვიცი, მათ სურვილი აქვს თუ არა ამისი, მაგრამ ერთი რამ არის ძალიან ნიშანდობლივი, რომ ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც აწუხებს საკუთარი, როგორ გითხრა, საზოგადოებრივი იმიჯი, ეს ადამიანები უკვე მომავალი ამ ქვეყანაში რეპუტაცია ზოგადად. იმ დღეს ვკითხულობდი ძალიან რეპუტაციულად მე მგონია რომ ჩუგოშვილმა და სხვებმა ძალიან სწორი რამ ეკნეს. გასაგებია წარსულში უთანხმოებები და ამავდროულად, მაგრამ მგონია რომ როცა ასეთ ნაბიჯს დგავს, ნებისმიერ შემთხვევაში დგები ისტორიის სწორ მხარეს. რა თქმა უნდა და იცი რა არის ნიკა, აი საბჭოთა კავშირზე და საბჭოთა სისტემაზე წერდა მე მგონი ჰერტა მიულერი, რომ პირადი წარუმატებლობა, პირადი პატიოსნებაო ნიშნავდა საზოგადოებრივ წარუმატებლობასო და აი ივანიშვილი ესეთ სისტემას ქმნის, გესმის, რომ თუ ხარ სინდისი თუ გაქვს შერჩენილი, ამ სისტემაში ვერ იქნები წარმატებული, მე ვგულისხმობ აი ამ ნომენკლატურულ სისტემას, რომელიც შეიქმნა, იმიტომ რომ შეუძლებელია ადამიანისთვის, რომელსაც აქვს რაიმე მორალური ღირებულებები, იყოს აი ამ სისტემის და ბიძინა ივანიშვილის სამსახურში და ამას ნიშნავდა სწორედ ამ ხალხის წასვლა იგივე უმრავლესობიდან და ამიტომ ვფიქრობ მე, რომ ივანიშვილს ძალიან გაუჭირდება, იმიტომ რომ მორალური სახის დაკარგვა და განადგურება ძალიან სერიოზული რამეა. გარანტირებულად ვიცოდეთ, რომ უზურპატორი წავა. ეს არის ჩვენი ამოცანა, ეს არის ჩვენი გადარჩენის გზა, ჩემი აზრით. მოდით ნახოთ, რას ფიქრობენ მაყურებლები, რატომ იბლოკება ანაკლიის სპორტის მშენებლობა. ესეთი შეკითხვა დავსვით ჩვენ. ესე იგი 5% თვლის, რომ ეს არის რუსეთის მოთხოვნის შესაბამისად, 2% თვლის, რომ ივანიშვილის პირადი ინტერესების გამო 91% თვლის, რომ ეს არის კომბინაცია ზემოთ დასახელებული ორის, ანუ ორივე ზემოაღნიშნული მიზეზის გამო და 2% თვლის, რომ სპორტის მშენებლობა არ იბლოკება და პროცესები მიდის კანონიერი გზით. თქვენ რას ფიქრობთ? ეთანხმებით 91%-ს. რა თქმა უნდა, უდაოდ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან სერიოზული პროექტი, ეს იყო სერიოზული პროექტი, რა თვალსაზრისით ჩვენ, ანუ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ პირველი რა თქმა უნდა, იმ თვალსაზრისით, რომ ეკონომიკური მნიშვნელობა აქვს ამას უზარმაზარი არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ მთელი რეგიონისთვის და რეგიონში იგულისხმება არა მხოლოდ სამხრეთ კავკასია, არამედ ცენტრალური აზიაც და რეალურად ეს შეიძლება ითქვას, რომ ანაკლიის სპორტი აპატარავებდა შავ ზღვას ფაქტიურად და ევროპას და დასავლეთს აახლოვებდა ძალიან სერიოზულად მთელ ამ რეგიონთან და ცენტრალურ აზიაში ძალიან დიდწილად გაზრდიდა დასავლეთის ზეგავლენას. ამას რა თქმა უნდა უპირისპირდება რუსეთის ინტერესები, ამიტომ რუსეთისთვის ეკონომიკური თვალსაზრისითაც, ეკონომიკური ზეგავლენის ბერკეტების თვალსაზრისით იყო ძალიან მნიშვნელოვანი ამ პორტის ჩაშლა და რა თქმა უნდა ასევე უშიშროების და უსაფრთხოების თვალსაზრისით, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, როდესაც შავ ზღვაში და საქართველოში გაჩნდება ღრმაწყლოვანი პორტი, რომელსაც შეუძლია მიიღოს სამხედრო გემები, რომელსაც დღეს ჩვენ ვერ ვუმასპინძლებთ ჩვენს ტერიტორიაზე, ჩვენს ტერიტორიულ წყლებში, ეს არის სერიოზული უსაფრთხოების გამოწვევა რუსეთისთვის. ამიტომ რუსეთს ძალიან დეკლარირებულად ჰქონდა გამოცხადებული წინააღმდეგობა ამ პორტისთვის, ეს ყველასთვის ცნობილი იყო. და შესაბამისად ივანიშვილმა გააკეთა ის არჩევანი, რაც გააკეთა, მაგრამ ეს არის რუსეთის და პირადი ინტერესების კომბინაცია. ეს არის რუსეთის ინტერესების და პირადი ინტერესების იმ თვალსაზრისით, რომ ივანიშვილს დღეს ჭირდება პოლიტიკურად გადარჩენა. პოლიტიკური მისი გადარჩენის გარანტიების გაცემა მასზე შეუძლია მხოლოდ რუსეთს. იმიტომ რომ რაც არ უნდა აშანტაჟოს დასავლეთი. დასავლეთი ესეთ გარანტიებს არ გასცემს უბრალოდ და ვერ გასცემს, რასაც ის მოითხოვს. შეიძლება მას მართლა გონია, რომ რაღაც ზეგავლენის ბერკეტი ექნება მათთან მოსალაპარაკებლად, მაგრამ რეალურად ეს შეუძლებელია და გარანტიას ივანიშვილის რეჟიმის შენარჩუნებაზე ქვეყანაში შეუძლია ეს გარანტია გასცეს მხოლოდ რუსეთს. სწორედ ამიტომ დღეს ივანიშვილს არანაირი სხვა გამოსავალი არ აქვს, გარდა ის, რომ ბოლომდე ჩაბარდეს, ასე ვთქვათ, ბოლომდე ჩააბაროს ყველაფერი რუსეთს. რატომ აძლევთ ხმას მესამე პოზიციას, რატომ ეთანხმებით, რომ ეს არის პირადი და რუსული ინტერესების კომბინაცია? და დავასრულოთ გადაცემა. ხო, ჯერ რუსული, მერე პირადი, კი ბატონო. იმიტომ რომ ესე იგი კიდევ ერთხელ ამ პორტის არ განხორციელება რუსეთის ინტერესებშია და ეს ვიცით უკვე დიდი ხანია, არაფერი ახალი და ამაში
გასაოცარი არ არის და აქედან გამომდინარე ის განცხადება დღეს კაკულიამ გააკეთა რომ რუსეთის საფრთხის გათვალისწინება მოხდა ეხლაო ეს იმას ნიშნავს ეს დაახლოებით როგორ ტიპის განცხადება იყო იცით აი ზამთარი რომ მოგვეპარა გუდაურში და ბაკურიანში გაუგებმა რო არ ვიცოდით რა და ბევრი ტურისტები რო ჩავს რო არ ვიცოდით წინასწარ ანუ რა არ ვიცოდით ამის აშენება რო გვინდა რუსეთის ინტერესების წინააღმდეგ რო იყო და ნოვოროსიისკში იგივე იგეგმება და ჩინურ ტვირთებზე რო კონკურენცია ეს არ ვიცოდი და პირველ კურსელებმა იცით ამათმა რო არ იცოდნენ ეს არის ხო ანუ შესაბამისად ეს რო რუსეთის ინტერესებში არის რომ განხორციელდეს ისედაც ცნობილი ამბავი იყო და უკვე არის მაგრამ მოთხოვნა შეასრულა გადასტურდა რომ ეს ასე არის და მეორე ამბავი არის არ დაგვაუწყდეს ისიც რომ მისთვის ამ რეჟიმში რომელსაც ახლა არის წინასაარჩევნოდ რომ ყველა პოლიტიკური ოპონენტი მისთვის არის პრობლემის შემქმნელი მარტო ესეც არის ფაქტორი ესეც არის ფაქტორი ბუნებრივია ყველა უნდა რომ მართლა მოასუფთავოს მოკლედ არ გამოუვა პორტიც აშენდება ივანიშვილი სახლში წავა და ეს ქვეყანა გააგრძელებს ამ სულიადაზე დავასრულოთ. მთავარი ის არის, რომ ფაქტის კონსტატაცია შევძლოთ. საქართველოს დღეს არ არის თავისუფალი ქვეყანა. ამ ქვეყანაში არ იშოვება თავისუფლება. არც ქვეყანას არ აქვს როგორც ინდივიდს და არც მე და აქ მყოფებს როგორც ინდივიდებს. ყველანი მოკლებული ვართ მთავარს, თავისუფლებას. და იმისთვის, რომ თავისუფლება გქონდეს, უზურპაცია უნდა დასრულდეს ხელისუფლების და ხელისუფლებაში მოვიდეს ის, ვინც მოგცემს დასავლეთს, ვინც მოგცემს თავისუფლებას და ვინც მარტივად უკეთ ვაცხოვრებს. ყავით ჩვენთან ერთად და მოიპოვეთ მთავარი თავისუფლება. წარმატებებს გისურვებთ, შეხვდებით კვირას.